ვირტუალური სამყარო 21 საუკუნეში საქართველოში ჩატარებული კვლევის მიხედვით ბავშვების დაახლოებით 30% კიბერბულინგის მსხვერპლიანი მოძალადეა. რა უარყოფითი მხარები აქვს სოციალურ მედიას და როგორ უნდა გამოიყენოს მოზარდმა სოციალური ქსელის სწორად და უსაფრთხოდ. მშობლების როლი და ბერკეტი, აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულება, იგივე გემბლინგი, ნარკომანიის გამოვლინებები და ფსიქოლოგიური დამოკიდებულება. გადაცემაში ასევე ვისაუბრებთ ნარკოდამოკიდებულებზე, როგორ დავიცვათ ახალგაზრდები, ფსიქოლოგის რჩევები, ეკლესიის როლი და მოზარდების პრობლემები. მე ნინა კაპანაძე ვარ და ვიწყებთ ღია ეთერს. 21 საუკუნის მთავარი პრობლემები, მოზარდები და ახალგაზრდები, რომლებიც დროის უმეტეს ნაწილს სოციალურ ქსელში ატარებენ. რა გავლენას ახდენს სოციალურ ქსელზე დამოკიდებულება მოზარდთა მენტალურ განვითარებაზე. ახალგაზრდები და ნარკოტიკი, როდის და როგორ ინტერესდება მოზარდი ნარკოტიკით, რისკები და სირთულეები, აზარტული თამაშები, რეალური საფრთხე და შემაშფოთებელი სტატისტიკა, ფსიქოლოგების რჩევები და ეკლესიის პოზიცია. 21 საუკუნის პრობლემები და საფრთხის ქვეშ მყოფი ახალგაზრდები ღია ეთერში. ვიყურეთ ხუთშაბათს 22 და 30-ზე. და წარმოგიდგენთ გადაცემის დღევანდელ სტუმრებს 22 და 24 საჯარო სკოლის უფროს კლასელები, მოსწავლეები იქნებიან ჩვენი სტუმრები: გიორგი გვენცაძე, სერგი დევისაშვილი, სალომე ზურაშვილი, ლუკას იბაშვილი, მიხაილ ედიშერაშვილი, გუგა ხუციშვილი, ნანა გუკა მეკოკიშვილი. დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენთან სტუმრად და ასევე ჩვენ გადაცემაში დღეს სტუმრები იქნებიან ფსიქოლოგი ნანა მოსულიშვილი და მამა იაკობი. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ დრო და მოხვედით ასეთ მნიშვნელოვან საკითხებზე სასაუბროთ დღეს სტუდიაში. სანამ პირველ კითხვას დავსვა, მე აუცილებლად მინდა მშობლებს უთხრა, რომ დღეს ვსაუბრობთ ისეთ საკითხებზე, რომელიც თქვენთვის და ზოგადად ყველასთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ მინდა გთხოვოთ, რომ მიაქტიუროთ, დარეკოთ, დასვათ თქვენთვის საინტერესო ნებისმიერი შეკითხვა, ან დააფიქსროთ უბრალოდ თქვენი პოზიცია 0341 25 44 00 ზარი არის უფასო და ეკრანზეც გამოჩნდება ტელეფონის ნომერი, ამიტომ გთხოვთ რომ მიაქტიუროთ. პირველ კითხვას სალომე შენ დაგისვა, მაინტერესებს რამდენად ხშირად დადიხარ ტაძარში, ესწრები თუ არა ლოცვებს, აღამოს ლოცვებს და წირვას? ვაღიარებ რომ ტაძარში არც ისე ხშირად დავდივარ, თუმცა არც ისე არის რომ საერთოდ არ დავდიოდე. ყავს თუ არა მოძღვარი და აბარებ თუ არა ახსარებებს? არა, არ მყავს მოძღვარი. კარგი, თქვენ რამდენად ხშირად დადიხართ ტაძარში? მიკროფონში თუ შეიძლება. არც ისე ხშირად დავდივარ, თუმცა გრაფიკიდან გამომდინარე, მაგრამ მაინც შეძლებს დაგვარად ვახერხებ, რომ ხანდახან დავესწრო ხოლმე წირვას. მოძღვარი თუ ყავთ? დიახ. და აბარებთ ახსარებებს? რამდენად ხშირად აბარებთ ახსარებას და ეზიარებით? სიმართლე გითხრათ, ხშირად არ ხდება ასეთი რამ. ანუ გადაიცით თუ შეიძლება მიკროფონი, ანუ რატომ ვერ ახერხებთ ხშირად სიარულს ტაძარში? არ გაქვთ ამისთვის შესაფერი სიდრო იმის გამო რომ სწავლობთ და დაკავებული ხართ, თუ რატომ ვერ ახერხებთ? ვინაიდან მე ვარ მე-12 კლასელი და ვაპირებ ჩაბარებას, ვემზადები 4 მასწავლებელთან და დრო ძალიან სანამ აბიტურიენტი გახდებოდი, მანამდე თუ ახერხებდი ტაძარში ხშირად სიარულს? სამწუხაროდ ხშირად ვერა. თქვენ მინდა რომ ყველას გეკითხოთ და ამიტომ შემდეგ მოვისმენთ აუცილებლად მამა იაკობის აზრსაც. დადიხართ თუ არა ტაძარში ხშირად? მე ტაძარში ძალიან იშვიათად დავდივარ. რატომ? შეგიძლია მიპასუხო, რატომ ვერ ახერხებთ ტაძარში სიარულს? ეკლესიური ადამიანი არ ვარ. ეკლესიური ადამიანი არ ხარ? დიახ. კარგით, ასე მოკლედ და კონკრეტულად, რატომ შეგიძლია მითხრა, რატომ არ გაინტერესებს და ზოგადად რატომ არ დადიხარ ეკლესიაში? ღმერთის გწამს, ხო ალბათ? სპეციფიკური წარმოდგენები მაქვს ღმერთზე და სამყაროზე, ანუ შეგიძლია მოგვიყვე, როგორი წარმოდგენა გაქვს? საკუთარ თავს მაინც და მაინც მართლმადიდებელს ალბათ ვერ ვუწოდებ სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მე არ ვიცი როგორ შეიქმნა სამყარო, ვფიქრობ, რომ ეს ამას ძალიან ხანი ვერ გავიგებთ, მაგრამ ჯერა რაღაცა რა სწორის, ვფიქრობ, რომ ვიცი რა არის სწორი, ჯერა მორალის და ჯერა ადამიანის. გუჯა, რატომ შენ თქვი, რომ არ გაქვს ინფორმაცია? არ მიიღე ან მშობლებისგან, ან სკოლაში ვერ მიიღე ეს ინფორმაცია, ანუ საიდან შეიქმნა სამყარო, როცა ამბობ, რომ არ იცი, საიდან შეიქმნა
სამყარო. ანუ მეცნიერულ ინფორმაციას მეკითხებით? არა, უბრალოდ მაინტერესებს მშობლებმა სკოლაში თუ მოგაწოდეს ინფორმაცია ამის შესახებ. რელიგიას სწავლობ? რელიგია როგორც საგანი ასეთი არ ისწავლება. მაგრამ ჩემ დროს ისწავლებოდა. არა, ვიცი ანუ ყველაფერი. იცი? უბრალოდ შენი წარმოდგენები გაქვს ზოგადად სამყაროსთან და ღმერთთან დაკავშირებით. ანუ მე უფრო მეცნიერების ვჭერ. აჰა, გასაგებია. კარგით, გესმენთ თქვენ, დადიხართ პირველ რა რიგში მოგესალმებით კიდევ ერთხელ. საღამოს 7-ს. სერგი დევრისაშვილი. ტაძარს ჩემი აზრით სიარულს, როგორც ასეთი რომ ვთქვათ, რომ დრო არ მაქვს ან რაღაც კონკრეტული გამართლება არ შეიძლება რომ მქონდეს. მეც აბიტურიენტი ვარ ამ ეტაპზე, შედარებით ნაკლები ინტენსივობით დავდივარ ტაძარში, მაგრამ ყოველდღიურად ჩემი დღის წესრიგში არის ლოცვა. ვარ მართლმადიდებელი ქრისტიანი და ბიბლიასაც ვკითხულობ, მაგრამ ამ ბოლო პერიოდში გამართლებას ვერ ვიტყვი ნამდვილად ამაზე, რომ ამ ბოლო პერიოდში ნაკლები ინტენსივობით დავდივარ ტაძარში. მოძღვარი ყავს ხომ ალბათ დილის ლოცვებს ასრულებ? აღსარებას ვაბარებდი, ამ ბოლო პერიოდში უბრალოდ ეს ნაკლებად ინტენსიური გახდა, მაგრამ სარწმუნოების თვალსაზრისით ისეთი მართლმადიდებელი ქრისტიანი ვარ, როგორც ვთქვათ, მანამდე ვიყავი. კარგი, თქვენ დამრჩით, დადიხართ თუ არა ტაძარში, ყავთ თუ არა მოძღვარი და აბარებთ თუ არა აღსარებებს? სამწუხაროდ არც თუ ისე ხშირად დავდივარ, დროის პრობლემის გამო უფრო ნაკლებად. სანამ ეს დროის პრობლემა შეიქმნებოდა, მანამდე თუ ახერხებდი? დიახ, ტაძარში დავდიოდი სისტემატიურად, აღსარებასაც ვაბარებდი, მოძღვარიც ყავს. ანუ ამ ბოლო დროს რატომღაც დავშორდი ეკლესიას, მაგრამ ანუ არც წმინდა შემცვლია და არც დროის პრობლემა არ მაქვს. არ ვიცი უბრალოდ რატომ მოხდა. კარგი. და თქვენ? იმის გამო რომ არც ახლა მაქვს თლად გადატვირთული გრაფიკი და არც მაშინ მქონდა, თავს ვერ გავიმართლებ რაღაც, მაგრამ მე მგონი არც არის გასამართლებელი. მრევლის წარმომადგენელი არ ვარ, ანუ არ დავდივარ ეკლესიაში სისტემატიურად და ამ შემდეგ ალაგ-ალაგ, რა თქმა უნდა, როცა ხასიათის ცვალებადობა, ანუ ჩემი თუ რაღაც გარკვეული სახის პრობლემები შეგექმნება, შეგვიძლია ადგე და მიხვიდე მოძღვართან და ჩააბარო აღსარება. მაგისი აი პირდაპირ წინააღმდეგია, იმიტომ რომ ანუ პრობლემები არ მაქვს და ლაღად ცხოვრობ და პრობლემები შემექნა და მოძღვართან მივიდე. ნუ როგორც წესი ეს ხდება ხოლმე, როცა რამე გვაწუხებს. მე არა. ხოლოდ მაშინ გვახსენდება ღმერთი ალბათ. ჩემი წამსი მე თავს მართლა ვთვლი ქრისტეს მოძღვრების მიმდევრად. ასე რომ კარგი, ძალიან დიდი მადლობა. მამა იაკობ, 7 მოზარდია დღეს ჩვენთან სტუდიაში და არც ერთი მათგანი არ დადის ტაძარში სისტემატურად დროის უქოლობა დაასახელეს, თუმცა არიან ისეთები, ვინც არ დადიან და არის ადამიანი, რომელსაც საკუთარი მოსაზრება აქვს სამყაროსთან და ღმერთთან დაკავშირებით. მე თქვენი პოზიცია მინდა მოვისმინო აი ამ შეფასებებზე და კომენტარებზე. ეკლესიის სწავლებით პიროვნება თავისუფალია სწამდეს ის რაც უნდა რომ სწამდეს და არ სწამდეს ის რაც არ უნდა რომ სწამდეს და თulides იმას იცრუეთ თუ მას ეს არ მსწამს, მაგრამ არ მას არ ცხავს არ აკეთება. ეს არის მისი თავისუფალი არჩევა. ესაა ეკლესიის მონაპოვარი კაცობრიობისთვის, იმიტომ რომ ადრე კაცობრიობას, წარმართობას ქონდა ასეთი პოზიცია, რომ შენ რაც გინდა გწამდეს ან არ გწამდეს, მაგრამ ოფიციალურად მიღებულ რელიგიას უნდა მიაგო თაყვანი პატივი. შესაბამისად, უამრავი 4 საუკუნის განმავლობაში უამრავი მოწამის სისხლით ეკლესიამ კაცობრიობას იმდროინდელ კაცობრიობას შეაგნებინა და მომავალ კაცობრიობას მოუპოვა უფლება, რომ ეღიარებინა ყველას, რომ ესე იგი ადამიანს უფლება აქვს სწამდეს რაც უნდა რომ სწამდეს და არ სწამდეს და არ მიაგებდეს პატივს იმას რაც არ სწამს. იმიტომ რომ ადრე მაგალითად რომის იმპერიაში იმპერატორისადმი გარკვეული საღვთო თაყვანისცემასთან თანაზიარი თაყვანისცემა იყო და ამას ავალდებულობდნენ ქრისტიანებს და არ ესმოდათ რომ სწამდეთ ქრისტე თქვენ ქრისტე გწამთ, მაგრამ იმპერატორს მიაგე თაყვანი და ამისთვის იხოცებოდა უამრავი ქრისტიანი და მოიპოვა ეს უფლება, რომ ადამიანის სინდისის თავისუფლების უფლება, რაც შემდეგ თაობის უკვე კაცობრიობამ სარგებლობს, ეს ეკლესიის მონაპოვარია უნდა ვიცოდეთ და მეორე პირობა არის იქ, რომ არავის აქვს უფლება თავს მოახვიოს თავის სირწმენა სხვას. ერთია რომ რა შეიძლება უთხრა მიმართო ბავშვებს, რომ რა თქმა უნდა ახლა პიროვნება თავისუფალია თავის არჩევანში, მაგრამ თუ თulis რომ მართლმადიდებელია და თუ თulis რომ ის ნათლობა, რომელიც მას მისცეს, მცირე ასაკში იყო თუ შედარებით უფრო მოზრდილში,
ჭეშმარიტია, მაშინ იგი ვალდებულია ამ აღთქმას რამდენადმე აღასრულოს ეს აღთქმა, იმიტომ პირობაა დადებული ეკლესიური ცხოვრების. ეს პირობა არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანი მართლაც ასეთი როგორც აი დიდი ეკლესიური მორწმუნე რომ ყოველ კვირა ტაძარში იყოს, მაგრამ საეკლესიო ჯული ამბობს, რომ სამ კვირა ზედიზედ ნუ გააცდენს მაინც ესე. კურთხევითაც არის, ახალგაზრდები არიან, ბევრი დატვირთულობა აქვთ. მათ უყალიბდებათ ეს რწმენა. მართლმადიდებლური თუ სხვა. ხომ, აქ ერთი დეტალი იყო ნახსენები, რომელსაც არ მაქვს ესე ვერ გავუვლი გვერდს, რომ უნდა ვიცოდეთ, რომ უამრავი მეცნიერი, მათ შორის ნობელის ლაურეატი არის მორწმუნე. ამიტომ ეს მცდარი პოზიცია, რომ რწმენა და რელიგია ერთმანეთს ეწინააღმდეგება, არ შეესაბამება რეალობას. იმიტომ რომ ვიმეორებ ნობელის პრემიას ისი არ აძლევენ. ესენი არიან პროფესიონალი მეცნიერები, ასტრონომია, მათემატიკა, ბიოლოგია და ამავე დროს არიან მორწმუნენი. ოღონდ ყველა არ არის იქიდან, რა თქმა უნდა, ორთოდოქსი, ზოგი იუდეველია, ზოგი კათოლიკია, მაგრამ მორწმუნე. ესე იგი, რწმენას არ ეწინააღმდეგება ცოდნა. კი ბატონო, მე არ მინდა ამ 7 მოზარდი დროის უქოლობის გამო აბიტურიენტები არიან ისინი და ვერ ახერხებენ. ზოგადად მაინტერესებს, დადიან თუ არა მოზარდები, ახალგაზრდები ტაძარში, საღამოს ლოცვებზე და კვირის წირვებზე. მადლობა უფალს, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ერთ-ერთი ესეთი იმით ბუნებით სარგებლობთ, რომ ახალგაზრდობა ბევრი გვაქვს ჩვენ. შედარებით თუნდაც თვით მართლმადიდებლობაში სხვა ადგილობრივი ეკლესიებისგან და სხვა კონფესიებისგანაც. მე არ მინდა ვიცი რომ ეს ახსარების საიდუმლოა, მაგრამ ზოგადად მინდა გკითხოთ რა პრობლემებით მოგმართავენ ისინი. ზოგადად უბრალოდ ზოგადი სურათი წარმოდგენა რომ შეგვექმნას. ჩვენ პირადად საუბრობდით გადაცემის დაწყებამდე და თქვენ აღნიშნეთ რომ გოგონებს უფრო მეტი პრობლემები აქვთ და უფრო მეტი განსაცდელის წინაშე დგანან ვიდრე ვაჟები. გოგონები და რას ურჩევდით მშობლებს? თქვენ ეხლა გაქვთ საშუალება მიმართოთ გოგონების მშობლებს და მისცეთ რჩევები. სიყვარული. ეს ცხოვრება ხასიათდება იმით, ეს ბოლო პერიოდები, რომ სიყვარული უფრო და მცირდება. თვით ასეთ უახლოეს ადამიანებს შორის, როგორც არის მშობელი და შვილი. ვალდებულობებმა შვილის მხრიდან მშობლის მიმართ, ამ მშობლისა შვილის მიმართ, ან მშობელი ვერ შეუძლებს თანხებს რაღაც საკმარისად, ბევრი უკმაყოფილება არ გამოდის ყველაფერი ისე ცხოვრებაში, როგორც ჩვენ გვინდა და ზოგჯერ ეს გადადის ხოლმე შვილზეც. ან უყურადღებობით, ან ცოტა უარყოფითი ყურადღებით და ბავშვებს კი სითბო ჭირდებათ, სიყვარული, როგორც აი ყვავილს რომ ზეჭირდება, რომ გაათბოს და გაიხსნეს მისი კვირტი, ასე ჭირდება ბავშვს სითბო და სიყვარული და რა თქმა უნდა შვილი გარკვეული თვალსაზრისით დასაწყისე პერიოდში მაინც უფრო ქვევრია, რასაც ჩააძახებ, იმას ამოძახებ და მშობლების სახე არის. ამიტომ მე შემდგომში უკვე პიროვნება მასში გაცილებით წინა პლანზე გადადის და ის რაც მშობლებისგან მიიღო, ის რა თქმა უნდა გარკვეულწილად მაინც რჩება, მაგრამ მაინც თავის პიროვნული არჩევანი უკვე ჩამოაყალიბებს. დიდი მადლობა ქალბატონ ნანა, თქვენ ფსიქოლოგი ბრძანდებით, რას ურჩევდით მშობლებს? უნდა დააინტერესონ თუ არა ისინი რელიგიით, ზოგადად ამ მოისმინეთ თქვენც ბავშვების შეფასებები, უნდა დადიოდნენ თუ არა მოზარდები ხშირად ეკლესიაში და მშობლის როლი როგორია ამ კუთხით? რა თქმა უნდა, იცით რა შეესაქმე? მე როგორც ფსიქოლოგი, ყოველთვის როდესაც მქონია მოზარდებთან ურთიერთობა, მაკითხავენ ისინი რაღაც გარკვეული პრობლემებით, მშობლები ხშირად და მოყავთ ბავშვები ჩემთან. ამ შემთხვევაში ძალიან იცით რა შეესაქმე, როდესაც მე ჩემს ასე ვთქვათ, გამოცდილებას, ჩემს საქმეს შევუდგები მათთან ურთიერთობაში, აუცილებლად მე მაინც ბოლოს მივდივარ რწმენამდე, ეკლესიამდე, მოძღვრამდე, აუცილებლად და სხვათა შორის ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ ძალიან ხშირად და საბედნიეროდ შედეგისთვის მიმიღწევია მოძღვარისა და ჩემი ურთიერთობით ნამდვილად ყოფილა ძალიან შედეგი ყოფილა, ნამდვილად შედეგი. ეს ყოველთვის სიამოვნების მომგვრელია თქვენ წარმოიდგინეთ. დიდი მადლობა, ჩვენ სოციალურ ქსელზე, ზოგადად ვირტუალურ სამყაროზე სასაუბროდ შევიკრიბეთ და ამიტომ დავიწყოთ ამ საკითხზე საუბარი. თქვენგან დავიწყოთ, რა დროს ატარებთ კომპიუტერთან და რა დროს უთმობთ ზოგადად სოციალურ ქსელს?
რა თქმა უნდა, სოციალური ქსელის მომხმარებელი ვარ. დღეს შეიძლება რამდენიმე საათიც გავატარო კომპიუტერთან და საკუთრივ სხვა სოციალურ ქსელში. ხშირად, რა თქმა უნდა, ხშირად ვიყენებ ინტერნეტს, რომ დავუკავშირდე რაიმე ინფორმაცია მოვიძიო, გავეცნო ახალ ამბებს, მიმდინარე პროცესებს და ვიყო საქმის კურსში. თამაშებისთვის თუ იყენებ ინტერნეტს? ნაკლებად თამაშებისთვის, ნაკლებად დიახ, გასაგებია ვიდეო თამაშებსაც ნაკლებად ვიყენებ ამისთვის ინტერნეტს. თქვენ რამდენად ხშირად ატარებთ სოციალურ ქსელში თავისუფალ დროს და მაინტერესებს ილახება თუ არა ხშირ შემთხვევაში თქვენი უფლებები სოციალურ ქსელში? მე სოციალურ ქსელს დღის განმავლობაში დაახლოებით 1 საათს ვუთმობ 2 საათს. მაგრამ ჩემი იმიტომ რომ გაქვს ეშენი გადაწყვეტილება თუ დატვირთული გრაფიკის გამო. მაგრამ ნაწილობრივ ჩემი გადაწყვეტილებაც არის. რაც შეეხება ჩაგვრას, ან არანაირად არ ხდება ზეწოლა რასისტული დისკრიმინაციული ძალადობრივი შინაარსის მქონე პოსტებს როდესაც ნახულობთ, ამ შემთხვევაში არ ფიქრობთ რომ ილახება თქვენი უფლებები? სიმართლე გითხრათ, ჩემ სოციალურ ქსელში ნაკლებად არის ასეთი აზრის შემცველი პოსტები. თუმცა საკმაოდ ბევრია, ვაღიარეთ. თუმცა საკმაოდ ხშირია ეს შემთხვევები. კი ბატონო. კარგით, სალომეს მინდა ვკითხო, მეცნიერები ფიქრობენ ეს კვლევაა, რომ სოციალური ქსელი მომხმარებლის ერთი ნაწილისთვის სხვისთვის შემაფასებელ პლატფორმად ექცა, როგორ გამოიყურებიან, რა აცვიათ, სად დადიან, სად ბრჭყალებში ჩექინდებიან, ვისთან მეგობრობენ და ასე შემდეგ. რამდენად ინტერესდები შენ ამით? იქიდან გამომდინარე, რომ მეც როგორც ჩემი მეგობრები აბიტურიენტი ვარ, ნაკლებად მაქვს დრო სოციალური ქსელებისთვის და ძირითადად თუ ვიყენებ მეგობრებთან დასაკავშირებლად და მასწავლებლებთანაც. ძალიან ცოტა დროს ვუთმობ სოციალურ ქსელს, ალბათ 1 საათიც არ იქნება ეს დღის მანძილზე და ამიტომ ნაკლებად ვიყენებ სოციალურ ქსელს როგორც საშუალებას, რომ გავიგო სად დადიან ჩემი მეგობრები, როგორ ატარებენ დროს, თავისუფალ დროს ვისთან ერთად ატარებენ და ასე შემდეგ და ზოგადად შევაფასებ ამ საკითხს, სოციალური ქსელის ძირითადად დღევანდელი თაობა იმისთვის იყენებს, რომ ერთმანეთს დაანახოს სად არიან, როგორ იცოდნენ. ზუსტად ეს ვახსენე და სხვა შორის მეცნიერებმაც დაადასტურეს და არაერთი კვლევა ჩატარებული და გამოკითხა ამ საკითხს. საერთოდ საზოგადოებაში დიდი ნაწილი ამისთვის იყენებს, ფიქრობ, სოციალურ ქსელს. კარგით, თანამედროვე სამყაროში ვართ, ინტერნეტი ასეთი პოპულარულია და მაინტერესებს ჩაანაცვლა თუ არა წიგნი ინტერნეტმა, ანუ ბიბლიოთეკაში რამდენად ხშირად დადიხარ თუ ინტერნეტში ახერხებ მოიძიო შენთვის შესაფერისი და სასურველი ლიტერატურა. რომელიც ხმის საწოდომია. ჩემი პირველ რიგში უნდა დავიწყოთ საფუძვლებიდან. ზოგადად სამყაროში არსებობს ბევრი ისეთი რაღაც, რასაც შეგვიძლია შევხედოთ ორი განსხვავებული კუთხით, დადებითი კუთხით და უარყოფითი კუთხით. აი მაგალითად, ადამიანს რომ აქვს ენა, შეუძლია ვიღაცას მორალური ზიანი მიაყენოს, თვითმკვლელობამდე მიიყვანოს, მაგრამ ამავდროულად მასში мотиваცია ჩანერგოს, ფეხზე წამოაყენოს და სწორ გზაზე დააყენოს, ხომ ასეა. ანალოგიურად ჩვენ შეგვიძლია შევხედოთ ინტერნეტსაც და ზოგადად ციფრულ სამყაროსაც. ერთის მხრივ შეიძლება ეს იყოს როგორც საუკეთესო საშუალება იმისთვის, რომ დრო გაფლანგოს ახალგაზრდამ და ძალიან დიდი დრო წაართვას. მაგრამ ამავდროულად ინფორმაციის მოძიების თვალსაზრისით რევოლუცია მოახდინა ჩემი აზრით ინტერნეტმა, იმიტომ რომ პირადი გამოცდილებიდან გეტყვით, რომ მე შევძელი ინტერნეტის საშუალებით მესწავლა და მიმეღო გამოცდილება ისეთი ადამიანებისგან, რომლებსაც ესეც ხლად როგორც თქვენ ხედავთ, ვერასდროს ვერ ვიხილავ ჩემი ცხოვრების მანძილზე. ისინი ვთქვათ, ასწავლიან სხვა ქვეყნების უნივერსიტეტებში, მუშაობენ სხვა ქვეყნების კომპანიებში და მათთან მე ფიზიკურად ხელი არ მიმწვდება. ბიბლიოთეკა ჩაანაცვლა. ბიბლიოთეკაზეც ახლა ვაპირებდი საუბარს. რეალურად საქართველოში ფიზიკურ წიგნზე თუ თქვათ რაიმე წიგნზე ხელი არ მიმწვდება. ინტერნეტი არის ამის საუკეთესო საშუალება, რომ მისი ელექტრონული ვერსია მოვიპოვო. და კიდევ დროის უქონლობაზე ვსაუბრობდით აქ აბიტურიენტების გადასახედიდან დღეს დროის მონაკვეთები არის ძალიან შევიწროებული, ყველას თავის საქმე აქვს, დროის მონაკვეთებში გადარბენებზე ყველას არ შეუძლია რომ წაიკითხოს წიგნები ვთქვათ და სჭირდებათ რაღაც ერთი მთლიანი დროის მონაკვეთის აღება რომ წაიკითხონ წიგნები და
ამისთვის ამის ჩასანაცვლებლად კიდევ არის ძალიან კარგი პლატფორმა აუდიო წიგნების, მაგალითად 20 წუთი თუ გაქვს იმისთვის, რომ სახლამდე მიხვიდე მასწავლებლიდან და ფეხით მიდიხარ, შეგიძლია უბრალოდ ყურებით მოусმინო ჩვენს მაგივრად სხვა კითხულობს და შეგვიძლია მივიღოთ ცოდნა. ასე რომ ინტერნეტში არის ძალიან ბევრი საშუალება იმისთვის, რომ დრო დავზოგოთ და ეს ბოლომდე არის დამოკიდებული მომხმარებელზე, როგორ გამოიყენებს ამას. თავისთვის საკეთილდღეო თუ არ ყოფითად. დიდი მადლობა გუჯა, შენ რა სახის ინფორმაციის მოპოვებისთვის იყენებ ინტერნეტს? ინტერნეტს ვიყენებ ყველანაირი სახის ინფორმაციის მოპოვებისთვის, ინტერნეტიდან ვიწერ წიგნებს და შემდეგ ვკითხულობ ინტერნეტში თუ ყურებ ვიდეოებს, ყველანაირი სახის სხვადასხვა სახის შინაარსის პოსტები როცა გვხდება, ფიქრობ თუ არა რომ ილახება შენი როგორც მოზარდის უფლებები? არა, მე არ ვფიქრობ, ჩემი როგორც მოზარდის უფლებები ილახება, რადგან მე მაქვს ბევრი ინფორმაცია ხელმისაწვდომი მოზარდისთვის, მე ამას გულისხმობ, არ მინდა კონკრეტულად ხაზი გავუსვა. კი, ძალიან ბევრი ინფორმაცია ხელმისაწვდომი და მე როგორც ადამიანს შემიძლია ეს ინფორმაცია განსაჯო და ჩავთვალო რა არის სწორი და რა არის არასწორი. ამიტომ მაქვს მე ჩემი გონება. კარგით, აუცილებლად დაგისვამ თქვენ ძალიან პატარა ექსპერიმენტი მინდა ჩავატარო თქვენთან და რაღაც კონკრეტულ კითხვებზე მიპასუხოთ. მანამდე მინდა რომ მამაო, თქვენ კითხოთ, უნდა არსებობდეს თუ არა თქვენი აზრით ასაკობრივი შეზღუდვა სოციალურ ქსელზე. მოზარდებისთვის თუ უნდა იყოს თუ არა დაწესებული ეს შეზღუდვა? თქვენ როგორ ფიქრობთ? კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ გარკვეულად ესეთი სახის ინფორმაციები ვრცელდება და არის ხელმისაწვდომი ინტერნეტ სამყაროში, რომელიც შეიძლება არ იყოს ასურველი, რომ ეცნობოდნენ მოზარდები. და ამასაკის თაობაზე. შეზღუდვა გარკვეულ წლოვანებამდე მოქმედებს და შემდეგ უნდა იყოს უკვე გამოცდილების, დარიგების მიცემა, იმუნიტეტის გამომუშავება. ჩვენ ვერ შევძლებთ შეზღუდვებით ეს ბავშვები დავიცვათ. ჩვენ შევძლებთ რომ დავანახოთ ცხოვრების აზრი რა არის და გამოუმუშავოთ იმუნიტეტი, რომ არასწორთან, გაუკუღმართებულთან შეხებისას არ მოხდეს მათი ჩაძირვა ამაში, როგორც ჭაობში, არამედ მათ თავიანთ თავი გვერდზე დააყენონ და ეს პირიქით პიროვნების ღირსება ეს არის, როცა მას შეუძლია თავისთავი, ესე იგი, განაყენოს ბოროტებისგან და არა თუ ის რომ შემოზღუდოს, ადამიანს შემოზღუდოს, ეს შეუძლებელი ტექნიკურ დონეზე. ანუ უნდა უშლიდნენ თუ არა მშობლები მოზარდებს სოციალურ ქსელში დიდი ხნით ყოფნას? მცირეწლოვან ბავშვებს აუცილებლად უნდა უშლიდნენ ეკლესიაში. არის ხშირად მეც მქონია ის შემთხვევა, როცა მშობელი ხარ და გინდა დაისვენო, მცირეწლოვან ბავშვებზე ვსაუბრობ, ბავშვს ურთავ რაღაც გარკვეულ სახის მულტფილმი იქნება თუ ასე შემდეგ, რომ დრო გაიყვანო და მშობელმაც შეძლოს დასვენება. ანუ დიდი დოზითაც ხდება ეს. ახსარება, როდესაც პატარა ბავშვი გაზარდეს ამ YouTube-ზე და ფსიქოლოგის დახმარება დაჭირდა, იმიტომ რომ ბავშვი გახდა შეზღუდული, გონება შეზღუდული. ანუ მენტალურ განვითარებასაც უქმნის პრობლემებს. ქალბატონანა, ზუსტად ეს მინდოდა მეკითხა თქვენთვის, რომ არაერთმა კვლევამ ცხადყო, რომ დამოკიდებულება ზოგადად მოქმედებს ბავშვის მენტალურ განვითარებაზე. როგორ ფიქრობთ, რა არის ის მნიშვნელოვანი ფსიქოლოგიური ფაქტორი, რის გამოც მოზარდები აქტიურად ებმევიან ამ სოციალურ ინტერნეტ სამყაროში და მშობლებს რა რჩევას მისცემდით მცირეწლოვან ბავშვებისაც ყავს? დიახ, იცით რა შეესაქმე? სხვათა შორის თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ბავშვის განვითარება ეტაპობრივად ხდება და ამას აქვს თავისი სტანდარტები. და როდესაც აი ზუსტად თქვენ რომ ბრძანეთ, რომ მისცემენ სხვადასხვა გაჯეტებით სარგებლობენ, სხვათა შორის პატარები და თვების არ არიან, თქვენ წარმოიდგინეთ რა. ისინი თვითონვე მართავენ და უყურებენ იქ ამ მშობელი ურთავს. მე პირადად მიხავს მგზავრობის დროს და ძალიან ხშირად წარმოიდგინეთ, ხა განვითარებაზე დავიწყე საუბარი და შუბლის წილის ნეირონების განვითარებისთვის არის საშინელება. თქვენ იცით რომ ამ დროს ხდება აბსოლუტური გათიშვა და ეს ნეირონები აბსოლუტურად ითიშებიან და უმოქმედონი ხდებიან და აი წარმოიდგინეთ მე უკვე არის ბავშვი ნიჭიერი, გენეტიკურად ნიჭიერი ბავშვი. აი წარმოიდგინეთ ხომ ყველაფერი გენეტიკაა. დედმამისგან დედმამა ასეთი ყავს, ძალიან განათლებული ნიჭიერი და ბავშვიც ასეთივია. მაგრამ ოდესაც მშობელი აი ესეთ ხერხს მიმართავს ბავშვის დაკავებით ხდება ეს. ასეთ ხერხს მე პირადად მქონია ასეთ ბავშვებთან საქმე, რომ ისინი კონკრეტულად რა პრობლემებს იწვევს შეგიძლიათ ისეთ რამეს აკეთებენ ისინი. ეს ბავშვები ის მინდა გითხრათ, აი ხატავენ არაჩვეულებრივად, რაღაც ისეთ კითხვებს სვავენ, აი წყურო ძალიან ნიჭიერი ბავშვია და ამ დროს უკვე აი სხვანაირად ეკეტებათ გონება. უცებ
ფიქრობ რომ ვაიმე ესეთ რაღაცას რატომ ვერ აკეთებს რამ შეუშალა ხელი უცებ ისეთი რაღაცა გააკეთა მოიმოქმედა როგორც ძალიან ნიჭიერების დამადასტურებელი ფაქტია და ამ დროს უკვე სულ უბრალო რაღაცას ვერ გაართვა თავი. რა დრო შეგვიძლია მივწად ბავშვს არის დრო რომელიც აი დაახლოებით რა დრო შეგვიძლიათ გავატარებინოთ ბავშვს კომპიუტერთან? და რა ასაკიდან არის ეს მიზანშეწონილი? ეხლა მე ადრეულ ასაკზე მქონდა საუბარი. დაახლოებით 3 წელს გულისხმობთ ხო? ალბათ ადრეულ ასაკში. 3 წლის ბავშვი. იცით რა 3 წელზე ადრე ხდება ეს ყველაფერი და როდესაც ბავშვი ხდება უკვე 5-6 წელს ან დაწყებითი კლასის მოსწავლეა რა ამ დროს ხდება უკვე მშობელი რომ იქ რაღაცა პრობლემა წარმოიქმნა და აი გონებრივი შეფერხება და ასე შემდეგ პრობლემების წინაშე დგებიან მშობლები. წარმოიდგინეთ ეხლა ყველაფერი იმპულსებით გადაეცემა და აი ეს უკვე ეს პროცესი იქ უკვე აღარ ხდება ისე როგორ უნდა ხდება. რას ურჩევთ მშობლებს ამ კონკრეტულ შემთხვევაში? იცით რა შეესაქმე? ბავშვი საერთოდ როდესაც ბავშვთან გვაქვს ჩვენ საქმე აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ ის სათამაშოები რომელიც გათვალისწინებული არის მათთვის მისი ასაკეთის ეს სტანდარტი ვახსენე კიდევ სტანდარტით რა არის მიღებული რომელი სათამაშოა მიღებული ზრდის პროცესში აი რა სათამაშო უნდა მივჭერთ 4 წლისას 3 წლისას 2 წლისას ეს ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ ისიც ბავშვს უშუალოდ უნდა მოუხდეს შეხება ყველაფერთან და არა მზაპროდუქციას იღებდეს ეს სულ მულტიპლიკაციური ფილმების ყურება თქვენ წარმოიდგინეთ რაც ცუდია როდესაც აი მასზეა დამოკიდებული ის ვერ ეხება მას მე ერთ მაგალითის მოყვანა შემიძლია როდესაც მე ბავშვი გავგზავნე ნეიროფსიქოლოგთან და მიიყვანა ეს ბავშვი იქ და უთხრა და არ იყო მშობელი დარწმუნებული იმაში რომ თქვენ წარმოიდგინეთ რომ ამ ბავშვს რა ჭირდა და რამ გამოიწვია მასში ეს რაც ჰქონდა მას ნუ რასაც თვლიდა ის უარყოფითად და ესეთი რაღაცა გააკეთა ის პირადად ჩემი ლექტორი იყო ის ქალბატონი ვინც ასეთი ნეიროფსიქოლოგი ჩატარა ასეთი ექსპერიმენტი ბავშვი დააყენა ცოტა მოცილებით და შემოიყვანეს კატა კნუტი და წარმოიდგინეთ თქვენ ესეთი რაღაცა რომ ბავშვი ჯერ 2 წლისაც არ არის და აი ესეთ რაღაცას აკეთებს ესე იგი სენსორი ტელეფონით უნდა რომ გაედიდებინათ ახლოს მოეყვანა აი ხა ამის მეც აღარ გავაგრძელებ. დიდი მადლობა. მე ვახსენე პატარა რაღაც გარკვეული სახის კითხვები მინდა დაგისვათ. ჩვენ გადაცემის დაწყებამდეც ვისაუბრეთ ან საკითხსა და თქვენ გაგეღიმათ და თქვით რომ ეს პრაქტიკაში არ გამოიყენება, თუმცა მაინც მინდა კითხოთ კორპორაცია Microsoft-ის მიერ მომზადებული ინტერნეტით სარგებლობის საოჯახო წესების ნიმუში. ამ საკითხზე თანხმებიან ფსიქოლოგები და ეხლა დავიწყოთ რაღაც კონკრეტულ კითხვებს დაგისვამთ და მიპასუხეთ თქვენგან დავიწყოთ ეკითხებით თუ არა მშობლებს ინტერნეტით სარგებლობის წესების შესახებ, საით შეგიძლიათ შეხვიდეთ, რა გააკეთოთ და რამდენი ხანი გაქვთ ინტერნეტში ყოფნის უფლება? რა თქმა უნდა არა. ინტერესდება თუ არა მშობელი? რაღაც პერიოდამდე ინტერესდებოდა, მაგრამ აი კონკრეტულად რომელ ასაკს გულისხმობთ, რა ასაკში ინტერესდებოდა მშობელი? რას აკეთებდით ინტერნეტში? 12 წლამდე შეიძლება, ძალიან ბუნდოვნად შემიძლია გავიხსენო, იმიტომ რომ საბედნიეროდ ჩემი იმედი ქონდათ ხოლმე ყოველთვის. გასაგებია. შემდეგ შეკითხვას თქვენ დაგისვამთ. მშობლების ნებართვის გარეშე აძლევთ თუ არა ვინმეს პირად ინფორმაციას, სახლის მისამართი, ტელეფონის ნომერი, მშობლების სამსახურის მისამართი ან ტელეფონის ნომერი, საკრედიტო ბარათების ნომერი ან შენი სკოლის დასახელება და მისამართი. უცხო პირებზეა საუბარი. სკოლის დასახელება და ტელეფონის ნომერი კი და დანარჩენი არა. გასაგებია, მშობელი თუ ინტერესდება ამით? მეკითხება თუ არა ვინმე მსგავს რაღაცებს? კი, ანუ უცხო პირებთან კონტაქტობ თუ არა და აძლევ შენს პირად ინფორმაციას. და არც მშობელს. გასაგებია. სალომე, თუ ინტერნეტში ნახავ ან მიიღებ რაიმეს ისეთ, რაც მუქარი შემცველია, აქ შედის ელექტრონული პოსტით მიღებული წერილები, საიტები ან ჩვეულებრივი პოსტით მიღებული ამანათები, გამოგზავნილი ასევე ინტერნეტის მეგობრებისგან, აცნობებთ და აყენებთ თუ არა თქვენს მშობლებს საქმის კურსში? ასეთი რამ ჩემს ცხოვრებაში არ მომხდარა, მაგრამ ვფიქრობ, რომ აუცილებლად ჩავაყენებ მშობლებს ანუ აუცილებლად შევატყობინებ ამის შესახებ, იმიტომ რომ თავად ვერ გადავწყვეტ ასეთ პრობლემას, თუ მუქარას მივიღებ ვინმესგან და აუცილებლად დამჭირდება ზრდასრულების დახმარება ამ საკითხში.
დიდი მადლობა. ინტერნეტში სანამ კითხვას დავსვამთ, მინდა რომ აი მცირეწლოვან ბავშვებზე ჩავთო ერთი კომენტარი ამასთან დაკავშირებით. მოკლედ არსებობს ესეთი პროფესია, user experience design, რაც არის სამომხმარებლო განცდების დიზაინი და მთელი ეს პროფესია მოიცავს ამ ციფრულ პროდუქციებთან ურთიერთობის გამარტივებას, რაღაც პროცედურებამდე ნაბიჯების შემოკლებას და რაღაც გადაწყვეტილების მიღებაში ხელშეწყობას მომხმარებლის. და ადრე თუ ვთქვათ YouTube-ზე ბავშვს მექანიკურად თავად არ შეეძლო რომ ჩაერთო სხვა ვიდეოები, როდესაც უყურებდნენ ვთქვათ რაღაც ერთ 5 წუთიან ვიდეოს, შემდეგ უნდა დაეძახათ მშობლისთვის, ამ მშობელს უნდა ჩაერთო შემდეგი ვიდეო და ესე გაეგრძელებინათ ყურება, ანუ ხელმისაწვდომობაში ყოველ შემდეგ ვიდეოზე იყო რაღაც ბარიერული რომ მშობლისთვის უნდა დაეძახათ ბავშვებს. შემდეგ ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში მგონი დაემატა ფუნქცია autoplay ქვია, რომელიც რელევანტურ ვიდეოს თავ შემდეგ და ეს 5 წუთიანი ვიდეოები შეიძლება გადაიზარდოს 3 საათიან სესიებში, რაც პირდაპირ უმარტივებს ბავშვს რომ ძალიან დიდი დრო დახარჯოს ამ სოციალურ ქსელებში და ადრეული ასაკიდანვე გამოსავალს მე არ ვხედავ იმაში რომ აი მთლიანად დრო შეუზღუდოს ბავშვებს, იმიტომ რომ შეიძლება ეს 20 წუთიანი სესიაც იყოს ძალიან უხარისხო, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს ტენდენციაში შემოვიდა ძალიან უხარისხო ვითომ საბავშვო ვიდეოები, რომელშიც ერთი და იგივე კონტენტია, ყველა ხსნის რაღაც სათამაშო კვერცხებს, რომლიდანაც ამოდის სხვადასხვა სათამაშოები და ეს ბავშვისთვის არის თითქოს უკვე გონებრივი ნარკოტიკი, დამოკიდებულია იმაზე რა ამოვა ამ სათამაშოში. კარგი, მაშინ ახლა კითხვა დიდი მადლობა რომ დააფიქსირე შენი აზრი და კითხვაზე მიპასუხე. ინტერნეტში გაცნობილ ადამიანს შეხვედრილ ხარ თუ არა მშობლების ნებართვის გარეშე? კონკრეტული შემთხვევა ამასთან დაკავშირებით არ მახსენდება, მაგრამ ინტერნეტის საშუალებით ბევრ ადამიანს უკავშირდები, თუმცა ის სოციალური სტატუსი და სოციალური სანდოობა, რომ ეს ადამიანი არის რეალური, რა თქმა უნდა, იქ შეგვიძლია ძალიან მარტივად ნებისმიერის პროფილზე შესვლით, გამსაჯოთ ეს ადამიანი რეალურია თუ არა, არის რაღაც მონაცემები, რასაც უბრალოდ ის ვერ გააყალბებს. ან ძალიან დიდი პროფესიონალიზმი ჭირდება ამას. კარგი, გოჯა, იციან თუ არა მშობლებმა თქვენი სოციალური ქსელის პაროლი? არა, ჩემი პაროლი ჩემო მშობლებმა არ იციან, მე ვიცი მათი პაროლები, იმიტომ რომ თავად შეიძლება დავიწყდეთ. დაინტერესებულან თუ არა? არა, სავენიეროდ ჩემ მშობლებს არც ისე არ ქონიათ იმის ცდილობა, რომ ჩემ პირად სივრცეში მონდომობილდეთ შემოჭრა. ანუ შემფიქრობ, რომ მე შენი პირადი სივრცეა და არავის არ აქვს უფლება ჩაერიოს. ნუ თქვენთვის ალბათ მიუღებელი იქნებოდა სხვა ადამიანს რომ წაიკითხათ თქვენი პირადი მიმოწერა, ასევე ჩემთვისაც. ასაკებია, დიდი მადლობა. და შემდეგი ესეთი შეკითხვა არ არის, ანუ აუცილებლად შესასრულებელია, არასოდეს გადმოვტვირთავ, არ დავაყენებ და არ გადმოვაკოპირებ დისკიდან ან ინტერნეტიდან რაიმეს მშობლის ნებართვის გარეშე. იქცევი თუ არა ასე? უნდა ან ვიქცევი, იმიტომ რომ ზოგადად მშობლებზე კარგად ვერ ყვევი ინტერნეტში და უკვე გააზრებული მაქვს ცნობიერებული ის ფაქტი, თუ რა შეიძლება მან გამოიწვიოს და თუ რა შეიძლება გადმოუწერო ეგრე. კარგი და ბოლო კითხვა, მშობლების ნებართვის გარეშე რამეს აკეთებ ინტერნეტში, ისაც რომელსაც სჭირდება თანხის გადახდა? არა. არა. თუ თანხის გადახდა ჭირდება, რა თქმა უნდა, მშობელს მივმართო. ეკითხებით მშობლებს. დიდი მადლობა. ნუ ეს მოსაოდნელიც იყო, რომ ამ შეკითხვებზე ესეთ პასუხებს მივიღებდით. თქვენ ეთანხმებით თუ არა ამ მოზარდებს, რომლებიც ამბობენ, რომ პირად სივრცეში შეჭრის უფლება არ აქვს მშობელს და არ უნდა იცოდნენ მას კონკრეტულად აი ამ კითხვებზე პასუხი რაც მოვისმინეთ და არ უნდა იყვნენ მშობლები ჩახედულები აი ამ კონკრეტულ საკითხებში, რომ იცოდნენ მათი ინფორმაცია პირადი. ძალიან მისასალმებელია, როცა მშობლებსა და შვილებს შორის ურთიერთობა არის და სიყვარული და ერთმანეთის მიმართ გაზიარებული ურთიერთობა, მაგრამ რაც შეეხება პირად სივრცეში შესვლას და ამის გაკონტროლებას, ეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა უკვე ჩვენ ხედავთ, რომ ბავშვი რაღაც სტრესში ეჭვი საბაბი გვაქვს უკვე ეჭვის. უსაბაბო ეჭვი მიუღებელია. აი საბაბი არის და
რაღაც უკვე ხედავთ რომ აი იმ გოგონამ რო თქვა მშობელს შევატყობინა ძალიან მართებულია ახალგაზრდა მბრძანა როცა გადასახადია ფულის ვეთყვი იმიტომ რომ სხვაგვარად საიდან უნდა იშოვოს ეს თანხები ხო არ მოიპარავს სხვა გზა არ არის ღვთისმიერი ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ ღვთისმიერების საზღვრებში ანუ მიზანის საშუალებებს არ ამართლებს და ის გოგონას შემთხვევაშიც როდესაც რაც მან კითხვაზე პასუხი გასცა როდესაც ახლა შეიძლება მუქარის მსგავსი ან რამე არის ხოლმე არა ისეთი რა ერთხელ ორჯერ უკვე რაღაც უკვე ანუ ჩვენ ხედავთ რომ იმით რომ მშობელს თუნდაც მალულად ეწოდინება მოზარდის სოციალური ქსელის პაროლი უსიყვარულობა არის ეს და შესაბამისად უკვე ფიქრობს სხვაგან წააგებს იმიტომ რომ აი როცა ურთიერთობა უფრო დიდი მოგება ვიდრე ესეთი მოპყრობა ვიმეორებ მშობელს აქვს ამის უფლება როდესაც ხედავს საფრთხეს როგორც სახელმწიფო უშიშროების სტრუქტურები ტერორისტული საფრთხის დროს იწყებენ შემოწმებას ზარისას და საუბრებისას და ევალებათ კიდეც ეს იმიტომ რომ აქ უკვე საზოგადოებრივი საფრთხეა და ოჯახის საფრთხე ბავშვი თუ არ მოდის კონტაქტზე და არ ღვევს ამდობას და აღარ იხსნება და ჩაიკეტა უკვე ასეთ ტენდენციებს როცა ამჩნევს უკვე დროა უკვე რო არ დაგვაგვიანდეს. და რა უნდა გავაკეთოთ ამ შემთხვევაში? შეიძლება მიმართოთ სპეციალისტ ან რაღაც ჩავიხედოთ რა ხდება, რასთან აგვაქვს საქმე. მოძღვარი ეკლესია რამდენიც დაგვეხმარება? დაეხმარება მშობლებს. მოძღვარი და ეკლესიის დახმარება არის ლოცვა-კურთხევის მიცემა, გაანალიზება, რჩევის მიცემა აი მართლა ღირს თუ არა ცოტა ესეთი რადიკალური ზომების მიღება არის ესეთი საფრთხე თუ არა რომ ჩვენ უნდა გავანალიზოთ საბაბი არის ეჭვის თუ ეს უბრალოდ ისე ეჭვია ბავშვი რაღაც გადაიტვირთა და ამიტომ აიცი თქვენ რომ რაღაც თამაშები იყო მცირე უფრო შედარებით მცირეწლოვან ბავშვებზე გათვლილი ის გამო ზოგიერთი თვითმკვლელობამდე მიდიოდა კი იყო და ლურჯუეშაპზეა საუბარი სხვა შორის რუსთავშიც იყო მსგავსი შემთხვევა კი ბატონო აი აქ უკვე აქ საჭიროა რომ მშობელი აკონტროლებდეს რა თქმა უნდა ხედავდეს ანუ ყურადღებას აქცევდეს გაკონტროლება ამ მამა ვერ აკონტროლებდა მივიდა ამ შედეგამდე ვიმეორებ ძალიან შვილებთან მშობლების ურთიერთობა არის ამნიშნულოვანი და ყოველთვის ამას ვარიგებთ მშობლებს რომ არასდროს არ დაკარგოს შენ შვილთან კონტაქტი თუნდაც შვილმა შეცდომა დაუშვას არ გაუჯავდე ისე რომ ბავშვი მეორეჯერ რომ აღარ გეტყვის ისე ნუ გაუჯავდე უთხარი რომ საშინელება რაც მოხდა შვილო მიუღებელია ეს მაგრამ რაც თავარია შენმე მითხარი და ეს ყველაფერს მოხსნის უკვე ანუ აი ეს რომ დობა არ უნდა დაიკარგოს იმიტომ ადამიანის შეცდომებზე სწავლობს ხშირად და აქ ამიტომ ადამიანს შეცდომის უფლება მაგრამ არა აქვს რომ თავის უძირფასეს ადამიანს ვინც მისთვის სულს დადებს თავს დადებს მშობელი ასეთი რო არ გაუხსნას ეს და არ მოუყვეს და გაერიყოს მშობელს. ამიტომ მშობელმა ამას უნდა შეუწყოს ხელი თავისი ნდობით და ნებართვითაც თანდათან ბავშვი რო იზრდება შეიძლება უკვე ცოტა მოგვიანებითაც უკვე მოზადიდი გაუშვათ. აი თუნდაც დღეს 11-ის ნახევარია და ახალგაზრდები ასე თუმცა მშობლის ნებართვით აუცილებლად მინდა აღვნიშნო ისინი არასრულწლოვნები არიან თუმცა მშობლის ნებართვით იმყოფებიან დღეს ჩვენთან გადაცემაში და ამ საკითხთან დაკავშირებით ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ ნაადრევი ქორწინება დანგრეული ოჯახები ადრეულ ასაკში შესაძლოა თუ არა იყოს კავშირში ინტერნეტ სამყაროსთან თქვენ როგორ გონიათ კავშირში საერთოდ ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია ეს და ჯაჭვითაა გადაბმული ეს ყველაფერი. და უკაცრავად მე თავშივე აღვნიშნე რომ საქართველოს ჩატარებული კვლევის მიხედვით ბავშვების დაახლოებით 30% ყოფილა კიბერბულინგის მსხვერპლი ან მოძალადე. როგორ შეიძლება ავარიდოთ ბავშვებს აი ესეთი მსგავსი შემთხვევები? იცით რა შეესაქმე ყველანაირ აბსოლუტურად ჩვენ ძალიან მივყავართ მშობლებამდე ყველაფერს ოჯახია ყველაფერი ოჯახი და საზოგადოება და ჩვენ მაყურებელი დაგვიკავშირდა და აუცილებლად მინდა მოусმინოთ საღამო მშვიდობისა თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ გამარჯობათ ძალიან დიდი მადლობა რომ მომეწეთ საშუალება კითხვა დავსვა აი ხლა უყურებ ამ გადაცემას და ძალიან კარგია რომ ახალგაზრდა ადამიანებს ხედავ სკოლის მოსწავლეები არიან და ამ ადამიანებისგან მაინტერესებს ესეთი რაღაც რომ აი თვითონ როგორ შეაფასებენ დღევანდელ განათლების სისტემას რამდენად კმაყოფილები არიან აი თქვათ რამდენად სწორად აწვდის სახელმწიფომაც განათლებას აი ამ საკითხზე იქნებ კითხოთ ადამიანებს
აუცილებლად დიდი მადლობა რომ დაგვიკავშირდით და სოციალურ ქსელზე ვსაუბრობდით აუცილებლად მინდა წავიკითხო კვლევის მიხედვით სხვათა შორის სულ სხვა სიტუაცია უფროს ადამიანებში 28 წლიდან 45 წლამდე ამას აქში ადამიანები ხშირად მოიხმარენ სოციალურ ქსელს კვლევის მიხედვით ისევ და ისევ აღნიშნავ რომლებმაც ვერ იპოვეს ცხოვრების თანამგზავრი და დიდ იმედებს ამყარებენ სოციალურ ქსელებზე ეს სხვა შორის ძალიან სახალისო იყო ეს შედეგი, ამიტომ წარმატებები მინდა უსურვო ამ ადამიანებს და ამ საკითხზე საუბარს მოვჩათ და მაყურებელ შეკითხვას მინდა უპასუხოთ. განათლების სისტემა კი ბატონო უპასუხე გისმენთ. როგორ შეაფასებდით? ანუ განათლების სისტემაში არის რეალურად ძალიან დიდი ხარვეზები. მაგალითად, ბავშვები იყოფიან ორ ძირითად კატეგორიად, ჰუმანიტარები და ტექნიკურად მოაზროვნეები. და როდესაც ტექნიკურად მოაზროვნებს აძალებენ რომ მაგალითად ლექსი დაიზეპირონ რომელიც არანაირად არ არის პროდუქტიული მისთვის თითყვაზე მე მინდა რომ გავხდე მათემატიკოსი და უნდა ვიცოდე ზეპირად ლექსი არაფრის მომცემი არ არის ჩემთვის ანუ ეს არის ზედმეტი შრომა ამის გარდა კიდევ განათლების სისტემის პრობლემა არის ის რომ ცოდნის შეფასება ხდება არასწორად. ანუ ერთ გულისხმობ არასწორ შეფასებაში. ანუ მაგალითად ერთ გაკვეთილზე სიტყვაზე შემოყოლილი გაკვეთილით შეიძლება დამიწერონ 10-იანი, ან 9-იანი, ან 8-იანი და ამ შემდეგ. და რეალურად წლის ბოლოს შეიძლება ჩემი ცოდნა, როდესაც გაკვეთილზე შემიფას სიტყვაზე 5-იანით, წლის ბოლოს მე ვიცოდე ყველაფერი და მეკუთვნოდეს 10-იანი. ანუ არ უნდა ხდებოდეს ყოველდღიურად ცოდნის შეფასება და უნდა იყოს დიფერენცირება ტექნიკურად და ჰუმანიტარულად მოაზროვნე ბავშვებს შორის. ანუ რამდენად შესაძლებელი იქნება შემდეგ განსაზღვროს ნამდვილად სწავლობ თუ არა შენ ყოველდღურად გაკვეთილს? ანუ იმისთვის რომ მე მივიღო ცოდნა, რომელიც დამეხმარება სამომავლოდ, არ არის საჭირო ყოველდღე ვისწავლო, თუნდაც. ანუ მე კვირის ბოლოს რომ ვისწავლო სიტყვაზე, ანუ ყოველდღურად რომ მქონდეს სასწავლი გაკვეთილი 5 დღის განმავლობაში, შემიძლია გადავანაწილო და 2 დღეს სიტყვაზე ერთი გაკვეთილი მომზადო, დანარჩენი 2 გაკვეთილი კიდევ ერთ დღეს და როგორც კომფორტული იქნება ჩემთვის და არა ყოველდღიურად რაღაც რეჟიმში. გუჯა, სალომე, თქვენ უპასუხეთ და შემდეგ გუჯა უპასუხებს. დავამატებ მე რომ ჩვენ ვსწავლობთ საგნებს როგორიც არის ფიზიკა, ქიმია, სადაც აუცილებელი არის გქონდეს პრაქტიკული სამუშაოები და ის მე-12 კლასში ვარ აღარ ვსწავლობ ამ საგნებს და ისე შევისწავლე ეს საგნები რომ მხოლოდ თეორიული ცოდნა მაქვს მიღებული და არა პრაქტიკული. მიუხედავად იმისა რომ წიგნში ხშირად იყო აღწერილი ცდები, მხოლოდ თეორიულად ვიცოდი ამ ცდების შესახებ, ანუ ვიცოდი, ვკითხულობდი და ვიცოდი რა უნდა მექნა და რა მოხდებოდა, მაგრამ თვალით არასდროს მინახავს ეს მართლა ასე ხდებოდა არ ხდებოდა ან ზოგადად საერთოდ როდესაც პრაქტიკულ სამუშაოს ასრულებ ამყარებ თეორიულ ცოდნას უფრო მარტივი დასამახსოვრებელია ვიდრე დადგე და იკითხო და ამას დაუმატებთ ქიმიაში და მოხდება ეს და შემდეგ არაგერიოს ერთმანეთში და კიდევ ერთი დიდი პრობლემაა სკოლებში ჩემი აზრით ეს არის სპორტული აქტივობები სპორტის გაკვეთილები საერთოდ უყურადღებოდ არის სკოლებში დღეისთვის და ჩემი აზრით გვიტარდება რა თქმა უნდა მაგრამ არ არის დღეისთვის ეს ისეთი დოზით რა მოზარდს უფრო მეტი სპორტული აქტივობები სჭირდება ვიდრე სკოლა აწვდის მას და უფრო მეტად უნდა იყვნენ ჯანსაღი ცხოვრების წესში ჩართულები და დღევანდელ მოზარდების უმეტესობას თუ გავითვალისწინებთ ჯერ ერთი უმეტესობას ძალიან ისეთ კიდებულება აქვს სპორტის მიმართ არ აინტერესებთ მხოლოდ იმათ ვინც არიან სპორტსმენები ასე ვთქვა დაპირებენ რომ გაყვნენ ან დროებით დადიან ამ დროებით არიან დაკავებულები სპორტით მაგრამ ადამიანები რომლებიც უბრალოდ სკოლაში დადიან საერთოდ არ არიან დაინტერესებული ამ სპორტით მაგრამ მათთვის ეს არის მნიშვნელოვანი ჩემი აზრით ჯანსაღი ცხოვრების წესი აუცილებელია მოზარდის განვითარებისთვის და საინტერესოა მე სხვათა შორის სკოლაში როცა დავდიოდი ყველაზე მეტად ფიზკულტურის გაკვეთილი მაინტერესებდა მეც ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ ვფიქრობ, რომ ორჯერ მქონდა ფიზკულტურის გაკვეთილი სკოლაში. ახლა მასი არის კლასების მიხედვით ზოგს ორჯერ აქვს, ზოგს ერთხელ გააჩნია რომელ კლასში ხარ. და დასწრება იყო სრულად, სხვათა შორის. დასწრება სრულად დღეისთვისაც არის, მაგრამ მოსწავლების დამოკიდებულება არის შეცვლილი სპორტის მიმართ. ანუ უფრო ერთობიან, ვიდრე სპორტული აქტივობებით არიან დაკავებული ამის სკოლის. შეიძლება რაღაც ითამაშონ რაღაც, მაგრამ არ იქნება ეს ის რასაც სპორტი მოითხოვს, ანუ გართობისთვის უფრო იყენებენ. გუჯა მე ვფიქრობ, რომ ჩვენი განათლების სისტემა რეალურად აგებულია იმაზე, რომ როგორმე დაგვაზეპირებინოს რაღაც უამრავი მასალა, რომელიც წერია წიგნში და მე ვფიქრობ, რომ ამას არაფერი საერთო არ აქვს ზოგადად განათლებასთან. განათლება არის ჩემი აზრით ინტელექტი
ადამიანს ასწავლო, უნარი იფიქროს და როგორ წარმოგიდგენია, როგორ უნდა მოქცეს სკოლამ ინტელექტი? საზეპიროები არ გინდა რომ ისწავლო, როგორ უნდა მოქცეს სკოლამ ინტელექტი? შენ როგორ წარმოგიდგენია? ინტელექტი მომცეს, არა, ანუ უფრო ყოველ შემთხვევაში არა ისე როგორც დღეს ჩვენ ამას ვაკეთებთ კლასებში, ანუ რაც ჩემა თანატოლმა ახსენა ეს პრობლემა ყოველ დღე ის რომ უნდა დაიზეპირო რაღაც გაკვეთილი წიგნიდან და ჩააბარო მასალას ეს შენ არ ხდის იძულებულს ამაზე იფიქრო ამაზე ფიქს არ გთხოვენ ჩვენ სკოლაში და გთხოვენ რაღაცა ტექსტის დაზეპირებას ეს არის სულ და ასე ვერ გავნათლდებით მეგობრებო გამოსავალს რა შეხედავდა რა გინდა რომ გაკეთდეს ამაზე ჯერ არ გიფიქრია რა გამოსავალი ალბათ ის არის მიდიხარ სკოლაში როგორი გაკვეთილები გინდა რომ გიტარდებოდეს რომ მიიღო შემდეგ უკვე ალბათ ყველაზე სწორი იქნება რომ ბავშვებს ის ვასწავლოთ რაც დაინტერესებს თვითონ მაგალითად ანუ არჩევითი უნდა იყოს საგნები თვითონ ინდივიდუალურად უნდა ავირჩიოთ საგნები ვიღაცას აინტერესებს ფიზიკა ეს ალბათ უფროს კლასებში უნდა მოხდეს ხო სავარაუდოდ დიახ რატომაც არა ანუ როდესაც არის რაღაცა საბაზისო ცოდნა რაც ადამიანმა უნდა იცოდეს მაგალითად არის გამრავლება და წივალდების დაწყებით კლასებში რა განათლებასაც ვიღებთ ელემენტარული განათლება ადამიანმა უნდა იცოდეს მაგრამ შემდეგ ეხლა ისწავლის თუ არა ორგანულ ქიმიას ჩემთვის ეს საერთოდ არ არის პრინციპული საკითხი იმიტომ რომ აქედან ბევრი არის ის ორგანული ქიმია გეთანხმები და დიდი მადლობა ესეთი საინტერესო პოზიციის დაფიქსირებისთვის თქვენც გინდოდათ გეთქვათ თქვენც გინდოდათ კი ბატონო გისმენთ მოკლედ უცებ გავაკეთებ მცირე კომენტარს და ყველა ადამიანს აქვს განსხვავებული გატაცება. აი რომ ავიღოთ სხვადასხვა ცხოველები, მაგალითად თევზი, ჟირაფი და პინგვინი და სამივეს უთხრათ რომ თქვენ ახლა გასწავლით ხეზე ცოცვას. შეუძლებელია რომ სამივემ შეძლოს ამის გაკეთება, იმიტომ რომ თევზს აქვს საკუთარი გატაცება და შესაძლებლობა რომ იცუროს და პინგვინს აქვს შესაძლებლობა რომ იცხოვროს პოლარულ რეგიონში, ასე რომ შესაძლებლობები უნდა შეუსაბამოთ იმ მიზნებს. შეიძლება ის კითხვაც გაჩნდეს მოსწავლეს როგორ უნდა დავანახოთ ის გატაცება თუ თავიდანვე არ აქვს და თუ საერთოდ არ აინტერესებს არაფერი, როგორ განუსაზღვროთ მას ქიმია ვასწავლოთ, მათემატიკა ვასწავლოთ თუ რა ვასწავლოთ. საბოლოო ჯამში ჩვენ სკოლას რომ დავამთავრებთ, უნივერსიტეტსაც რომ დავამთავრებთ, მე ვართ დამოუკიდებელი ადამიანები და რეალურად ისეთ ამოცანებს, როგორც სკოლაში და უნივერსიტეტში გვაძლევენ, რომ ეს დავალებები უნდა შევასრულოთ, აღარავინ მოგცემს, თავად გვიწევს ამ პრობლემების დანახვა და ამ ცხოვრებისეული პრობლემების გადაჭრა. სკოლას ძალიან დიდი როლი აქვს ჩემი აზრით, მაგრამ არის რაღაც შესასწორებელი საკითხები, იმიტომ რომ ყველა ადამიანის თითქოს ერთ ჩარჩოში მოთავსება ხდება და ყველას ერთი მიმდინარეობით მიხავს ყველა. ამას ხედავ რომ ეს არის პრობლემა დღევანდელ საგანმანათლებლო სისტემაში. დიდი მადლობა და დააფიქსირეთ თქვენი პოზიცია და შემდეგ უკვე სხვა საკითხზე ვისაუბროთ. ორივეს გსურთ. აუცილებლად მოგცემს ამის საშუალებას. ესე იგი, განათლების სისტემაში ხარვეზებია და გსურთ რომ ღიად ისაუბროთ. კი ბატონო, გესმით. ჩემი აზრით, განათლების სისტემას ბევრი ხარვეზი აქვს, რის გამოსასწორებლადაც დიდი დრო არის საჭირო, რადგან ჩვენს ქვეყანაში ესეთი განუკითხაობა და ყოველწუთას იცვლება კანონი და საგანმანათლებლო კანონიც მათ შორის, ბავშვები რჩებიან განუკითხაობა ვერ ხდებიან ბავშვებმა რა უნდა გააკეთონ, აირჩიონ ტექნიკური საგანი, ჰუმანიტარული, ეს საჭირო გარკვეული ასაკისთვის ბავშვი უნდა ასწავლიდნენ ორივეს, რა თქმა უნდა ზოგადი განათლებისათვის, მაგრამ მომავალში უნდა შეეძლოს არჩევა იმ პროფესიის და იმ განხრით უნდა კონკრეტულად რა უნდა ისწავლოს, უნდა იყოს არჩევის სურს მომავალში გააკეთოს. კი ბატონო, გასაგებია. გესმენთ. ეს ყველაზე მტკივნეული საკითხია და ალბათ იმიტომ გაგვიცნეთ ჩვენს ყველას რომ დაგვაფიქსირებინათ ჩვენი აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა ჩვენს განათლების სისტემაში არის პრობლემები, მთელი რიგი პრობლემები არის, რომელსაც ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში ვაწყდებით თითოეული ჩვენთაგანი. ჩემი აზრით პირველი ფუნდამენტური პრობლემა არ არის არც სპორტი,
და არც სხვა საკითხი. პირველი პრობლემა რაც სახელმწიფომ უნდა მოაგვაროს არის ის რომ ბავშვი სკოლაში სიყვარულით უნდა წავიდეს და არა დაძალებით და არა ვალდებულებით. თუ ბავშვს ეყვარება სკოლაში სიარული, ეყვარება გაკვეთილებზე დასწრება და ცოდნის მიღება, მაშინ ყველაფერი მოგვარდება. ანუ ეს შიგნიდან უნდა მომდიან. ანუ სკოლაში და არიან ესეთი ბავშვები, ვისაც არ უყვარს სკოლაში სიარული და ძალდატანებით დადიან. თუ შენ იყავი ასეთი ბავშვი. არა, მე პირიქით მიყვარს გაკვეთილებზე და რა თქმა უნდა ყველა გაკვეთილზე რაზეც იყო საუბარი, ერთნაირად არ მიყვარს ყველა გაკვეთილის მოსმენ, მაგრამ არის რაღაც გარკვეული საგნები, რაზეც დიდი სიამოვნებით ვუსმენ მასწავლებლს და მინდა რომ მაქსიმალურად მეტი გავიგო. თუ არ უყვარს ბავშვს საერთოდ როგორ შეიძლება მშობელი მოექცეს? თუ არ უყვარს განცლება არ უნდა მიიღოს. მარტივად 9 კლასი, ნუ კანონმდებლობით აუცილებელია 9 კლასის შემდეგ შენ არ ხარ ვალდებული იარო სკოლაში. პროფესიული საგანი შეუძლია. და შეგვიძლია რაც შენ გაინტერესებს, სადაც ხედავ შენს, დიახ. შენს თავს იქ გამოცადა იქ წახვიდე. იმ ხრით ანუ ყველა არ უნდა სწავლდეს უნივერსიტეტში, ეს გინდა რომ საბოლოო სხვა, ხო? დიახ, შეიძლება ეგრეც გამომივიდა, მაგრამ სხვა რამეს ვამბობ. და კიდევ მინდა რომ ჩემს თანატოლებს დაუპირისპირო ჩემი მოსაზრება. მე მაგალითად მინდა რომ სკოლაში მქონდეს საშუალება რომ ყველა საგანი მსგავს დონეზე ვისწავლო. მაგალითად მაინტერესებს უფრო ტექნიკური საგნები, უფრო მეტად ვიდრე ჰუმანიტარული საგნები, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ ჰუმანიტარული საგნები არ მაინტერესებს. მე მინდა ჰუმანიტარული საგანიც ვისწავლო მაქსიმალურად 12 წელი და ტექნიკური საგნებიც ვსწავლო და შემდეგ მივიღო გადაწყვეტილება, იმიტომ რომ არ ვიცი ლიტერატურა როდის დამჭირდება, არ ვიცი მათემატიკა როდის დამჭირდება, არ ვიცი ჯერ ჩემს ტვინში მომავალში რა მოხდება და როგორ გადავწყვეტ ჩემი მომავლის გაგრძელებას. ამიტომ ეს საშუალება უნდა გქონდეს ყველა ჩვენგანს, რომ თანაბრად მივიღოთ შესაძლებლობა გქონდეს, რომ თანაბრად მივიღოთ განათლება. და რა დონეზე ვისწავლით, ეს უკვე ჩვენი განსაზღვრებაა. დიდი მადლობა და ამატა კი ბატონო. განათლების სისტემას და ზოგადად პრობლემებზე რომ ვისაუბრებ, აუცილებლად მოგიწევთ კიდევ სტუდიაში. როგორც ჩემმა თანატოლმა ახსენა, ბავშვი სკოლაში სიყვარულით უნდა მიდიოდეს, მაგრამ ვერ წავა ბავშვი სიყვარულით სკოლაში, თუ არ აინტერესებს ის სიტუაცია, რაც იქ დახვდება. მაგალითად, როდესაც ბავშვს აქვს უკვე ახსენეთ, ეხან თეორიულად დასაბზეპირებელი რაღაც პრაქტიკული სამუშაო და მიდის სკოლაში და იცის, რომ ზეპირად უნდა ჩააბაროს მასწავლებელს და შემდეგ უკვე საკონტროლოში ეს დაწეროს, ეს ინტერესს კარგავს ამ ყველაფრის მიმართ, იმიტომ რომ ზოგს კი არა და ბავშვების უმეტესობას საერთოდ არ მოსწონს დაზეპირებული გაკვეთილები, მაგრამ როდესაც ბავშვი მიდის სკოლაში იმის იმედით რომ იქ მივა რაღაცას ჩაატარებს, მონაწილეობას მიიღებს და თავად ნახავს რა მოხდება ამა თუ იმ ცდის შედეგად, იგი ანუ სიყვარულით წავა სკოლაში, ინტერესი ექნება სკოლის მიმართ და ყოველ შემდეგ გაკვეთილს დაელოდება. და კიდევ გამოვეხმაურებ იმაზე, რომ მას უნდოდა რომ ესწავლა ყველა საგანი რაღაც დონეზე. როდესაც საგანები იქნება არჩევით, შენ შეგიძლია ყველა საგანი აირჩიო, მაგრამ ზოგ ადამიანს უფრო ანუ თუ შენ ირჩევ რაღაც კონკრეტულ საგანს, აირჩევ ყველა საგანს და მაგალითად ირჩევ ბიოლოგიას, ქიმიას და მსგავს საგანს, რადგან გინდა თქვა ანუ სამედიცინო სფეროს გაყვე. ამ შემთხვევაში შენ უნდა გქონდეს საშუალება იმ საგნებს, რომლებსაც აირჩევ, უფრო ღრმა ცოდნა მიიღო იმ საგნებში, ვიდრე მიიღებდა ის ბავშვი, რომელიც ყველა საგანს აირჩევდა მე-12 კლასის ჩათვლით. ბევრად მეტი, ვიდრე ახლა ვიღებთ, რადგან თუ ეხლა მე მაქვს ბიოლოგია კვირაში ერთხელ ან ორჯერ ან სამჯერ, ყველაზე მეტჯერ, მაშინ შეიძლება მქონოდა ყოველდღე, რადგან შეიძლება ამერჩია მხოლოდ და მხოლოდ 4 საგანი, 8 საგნის მაგალითად. ცოდნა მიგეღო. კი ბატონო. გისმენთ. მადლობა რომ მომეცა ახლა საშუალება ამ აზრის დაფიქსირების. იმიტომ რომ აი გუგამ რაც ახსენა, რაც ყველაზე მტკივნეული იყო რა, რამდენი თემა გავიარეთ უკვე ფლად ესეთი აქტიურები არ ვიყავით, მაგრამ რაც მტკივნეულია იმაზე, რა თქმა უნდა, ყველანი წამოვენთეთ, იმიტომ რომ მე მინდა ვიყო ისეთ გარემოში, სადაც თავს ვიგზნობ კარგად. სკოლაში ან ეხლა რეალურად ძალიან მარტივია იმ მიზეზების დადგენა, თუ რატომ ჩამოიყარა ეს საკითხები ახლა ეს დიფერენცირებული სწავლება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ისე და ისე მივდივართ იმ საშინელ მორალამდე, რაც ძალიან დიდი პატივისცემის მიუხედავად დავით გურამის შუმა დაგვიდო, რომ სწავლის ძირი წარე არის კენჭრაში გატყუდებს. ანუ ჩემთვის ეგ არის ყოველად მიუღებელი. მე მინდა რომ ძირის ტკბილი იყოს. ღეროც ტკბილი იყოს და ფოთოლიც, სადაც კენწეროც იყოს ისეთი ტკბილი. რომ მე მადლობა ვთქვა და კმაყოფილი ვიყო იმითი, რომ მე ვისწავლე. სიამოვნება გინდა მიიღოს სასწავლო პროცესისგან. ძალიან მარტივია ამის მოგვარება, იმიტომ რომ
რა უნდა გააკეთოს მასწავლებელმა, რა უნდა გააკეთოს, ანუ მე რომ მინდა რომ ჩემ მეგობრებს დავეხმარო, მე აბსოლუტურად შევდივარ მის მდგომარეობაში, განახელოვნურად მე ვინტერესდები მისით, მისი ინტერესებით ვინტერესდები მე, ანუ იმიტომ რომ მე მიყვარს ჩემი მეგობარი და როცა მასწავლებელს უყვარს მოსწავლე, უყვარს იმ დონეზე, რა დონეზეც განიხილება პატივისცემა, რაღაცები, რაც ავსებს იმ სიყვარულს რა. ანუ ძალიან მარტივი ხდება ურთიერთობაც, სწავლებაც, ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, პროფესიონალიზმი და ისევ და ისევ მივდივართ სახელმწიფომ ძალიან გამიგზავნა მოვატიეთ სახელმწიფომ უნდა იზრუნოს იმაზე რომ მასწავლებელს მოუნდეს მასწავლებლობა და მოსწავლეს მოუნდეს მოსწავლეობა ამიტომ რომ მე მინდა რომ ვისწავლო მაგრამ მე მინდა ვისწავლო ისე რომ მე მივიღო სიამოვნება და ძირშიც ტყვილი და როგორც გვახსენე და ეს დავამატებ რომ ძალიან დიდი ბოდიში უბრალოდ მოთქვა ნიშნებზე იყო საუბარი არ უნდა ხდებოდეს ყოველდღიური შეფასება ჩემზეც საერთოდ არ უნდა ხდებოდეს შეფასება იმიტომ რომ ვინც მოცემულ დავალებას თავს კარგად ართმევს იმისთვის არც არაფერი შავდება და ვინც ვერ ართმევს და იმას ეწერება დაბალი ნიშანი იმისთვის პირიქით უფრო წამახალისებელი იქნება იმისთვის არ შეეცდება რომ ისწავლოს რომ ვაი და ორიანი არ მივიღო ისწავლოს იმისთვის რომ ვაი და რა მაგარია რომ ისწავლო დავით გურამიშვილი რა დავით გურამიშვილი რომელმაც აი აქამდე მოგვიყვანა მადლობა დიდი მადლობა ძალიან დიდი ბოდიში რომ გავოდინეთ ეხლა მინდა რომ საერთოდ სხვა საკითხზე ვისაუბროთ ეს არის ნარკოდამოკიდებულება და ზოგადად მარიხუანას თემა რომელიც ბოლო პერიოდში საკმაოდ აქტუალურია მამა იაკობ ბოლო პერიოდში რუსთავში საკმაოდ გახშირდა ინტოქსიკაციის შემთხვევები მოზარდებში და შემდეგ უკვე როცა გადაიყვანეს მოზარდების ავადმყოფოში ეს არის მარიხუანათი გამოწვეული ინტოქსიკაცია მე მაინტერესებს და სხვადასხვა უნდა ითქვას რომ მშობლები არ იყვნენ ინფორმირებულები ბოლო წუთამდე სანამ რეალურად უკვე კვლევის შედეგებმა არაჩვენა როგორ უნდა მოიქცეს მშობელი და ზოგადად თქვენს მრევლში არიან თუ არა ვაჟები, გოგონები, რომლებიც ხშირად მოიხმარნენ მარიხუანას აღსარების დროს გულისხმობ. და რა უნდა გააკეთოს მშობელმა? მე ინტერესებს და თქვენი აზრიც ალბათ საინტერესო იქნება ნებისმიერი მშობლისთვის. ჩვენ პიროვნებებს არ ვასახელებთ, ზოგადად თუ ვიტყვით ეს აღსარების საიდუმლოს გატეხვა არ იქნება. გოგონების მხრიდან ესეთი არ მომისმენია, მაგრამ ახალგაზრდა მამაკაცების მხრიდან კი და ყოველთვის იყო ეს მონანიება და სურვილი რომ მეტი აღარ გამეორდებოდა. ასევე იყო შემთხვევა, როდესაც გარკვეული ნერვული ტიკი დაემართა ადამიანს და გაიარა ნარკოტიკმა, მაგრამ ეს დარჩა ხმები, წვილი და სხვა და მედიცინა ვერ შველოდა და მოგმართა ჩვენ რომ იქნებ რაღაც სხვა ძალების გამოვლინება იყო ეს არაკეთილი შესაძლებელია. ჩვენ ყოლა დაუშვებელია ნარკოტიკის და ციფრული ტექნოლოგიების და ინტერნეტის ერთმანეთთან რაღაც ერთხაზე დასმა არც ავსვათ უბრალოდ ამას აღნიშნავ. როგორც დაუშვათ ალკოჰოლის მიღება ახალგაზრდის მიერ და ნარკოტიკის მიღება ესეც ჩვენთვის ყოველად მიუღებელი ამათი შედარება. ალკოჰოლის მიღება დანაშაული არა და იქ დათრობა დანაშაული, ხოლო ნარკოტიკის ნებისმიერი ფორმით მსუბუქიათვის მიუღებელია თვითონ მარიხუანაც უარყოფით შედეგებს ახდენს მოზარდთა ნერვულ სისტემაზე, ტვინის უჯრედებზე, ეს კრიტიკული აზროვნების უნარის დაქვეითება ხდება და შეთვისების უნარის მიუღებელია ეს ჩვენთვის თან მცირედ რიცხოვანიერი ვართ და სადაც ვიცი რამდენად აი ჰოლანდიაში, ნიდერლანდებში თუ კი რაღაც გარკვეული ეგრეთ წოდებული მithom სუბუქი ნარკოტიკები ნებადართულია, მე ვიცი რომ სკოლებში მიდი სპეციალური იქ ადგილობრივებისთვის სპეციალური საგანმანათლებლო პროგრამაა რომ ეს მიუღებელია. სტრატეგიული პროგრამები და ხდება პროვინციებიდან. თუმცა არ არის ეს საქართველოში და თქვენ ალბათ ხართ მომხრე რომ იყოს ხო ესეთი სტრატეგიული პროგრამები. ჩვენ ვართ მომხრე რომ არც ლეგალიზაცია მოხდეს ამისი და მიუხედავად ლეგალიზაციის არ მოხდეს და მაინც იყოს ეს იმიტომ რომ ჩვენ ეს დიდი ხანია ეს პრობლემა აქვს. გასაგებია უკაცრავად რომ გაწყვეტინებთ მაყურებელი დაგვიკავშირდა საღამო მშვიდობისა თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ და შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. მოგესალმებით. ეხლა უყურებ გადაცემას და ძალიან მაინტერესებს ყველა პრობლემაზე ისაუბრეთ განათლების სისტემაში და მაინტერესებს ბავშვების აზრი იმ თემასთან დაკავშირებით რომ რელიგია აღარ ისწავლება საერთოდ და
რა შედეგი მოიტანა რელიგიის ამოღებამ თვითონ განათლებიდან? მათი აზრი მაინტერესებს. დიდი მადლობა რომ დაგვიკავშირდით და აუცილებლად მოვისმენთ ამ საკითხთან დაკავშირებით მოზარდების პოზიციას, თუმცა მანამდე მინდა რომ დაასრულოთ თქვენი აზრი. დიახ, მიუღებელია ყოველად ეს და ამას უკვე მშობელი უნდა თან აქცევდეს ყურადღებას ეს რომ ეს არ შემოეპაროს, იმიტომ რომ ძირითადად ახალგაზრდობაში ეს შემოდის თავიანთი თანატოლების წრიდან და ან შესაძლებელია თუ არა ეს იყოს მიმბაძველობით თავისუფლად მიმბაძველობითია ძირითადად ეს რომ ისეთი პიროვნებები რომლებიც გარკვეული რამოდენიმე წლოვანები თან თავიანთი ინტელექტუალური სიმაღლით ავტორიტეტები არიან შეიძლება მომხმარებლები იყვნენ და ახალგაზრდები ცდილობენ რომ მათ გვერდზე არ ჩამოუვარდნენ, მათი მიმბაძველები იყვნენ და აიღონ ეს მაგალითი და გაშიჯონ თან ცნობის მოყარეობისთვისაც. ამიტომ უნდა იყოს ეს სამედიცინო მასალები, რომლებიც სხვათა შორის არის გაკეთებული დასკვნები, ანალიზი ამაზე. სამედიცინო მოხმარების მიზნითაც გამოიყენება მარიხუანა და სხვათა შორის დღეს ვკითხულობდი, რომ საკმაოდ კარგი შედეგები აქვს ლეიკემიით დაავადებულ ბავშვებში მაგალითად. გველი შხამიც გამოიყენება, მაგრამ ეს გამას იყენებს მედიცინა და არა თუ თავისუფალი მომხმარებლით. ეს არის და შესაბამისად, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს მორფიუმიც გამოიყენება და სხვა, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ეს იყოს ესე მიცემული. ეს უნდა იყოს ექიმების ხელში, რა თქმა უნდა და ექიმები თვითონ ჩათვლიან ვის და როგორ და შემცვლელს დაუნიშნავენ თუ რა. დიდი მადლობა. კაპიტან ნანა, კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ მშობელი ყველაზე გვიან იგებს ბავშვის ნარკოტიკით გატაცების შესახებ. რას უნდა მიაქციოს მშობელმა ყურადღება, რომ არ გამოეპაროს ეს დამოკიდებულება მოზარდს? მე ვიტყოდი, რომ საერთოდ მუდმივი დაკვირვების ობიექტი უნდა იყოს ბავშვი მშობელისთვის, მაგრამ ამას ბავშვი არ უნდა გრძნობდეს, იმიტომ რომ არ უნდა დაიკარგოს მშობელსა და ბავშვის შორის ურთიერთობა. მშობელი ბავშვისთვის მოზარდისთვის საერთოდ უნდა იყოს გარანტი სიყვარულისა, გარანტი მეგობრობის და სიმშვილის. და აქედან გამომდინარე ეს უნდა ხდებოდეს ისეთნაირად, ამას ბავშვი ვერ ამჩნევდეს. მაგრამ წარმოიდგინეთ, როდესაც ბავშვი დაკვირვების ობიექტი ვახსენე და ამ დროს მშობელი ძალიან ყურადღებით უნდა აკვირდებოდეს ბავშვს განსაკუთრებით ამ ასაკში. აი ამ გარდატეხის ასაკს ვეძახით ჩვენ ამას. აუცილებლად ბავშვი ამოვარნილი არის რეჟიმიდან, არ მიირთმევს ისე ძველებურად საკვებს, ასოციალური ხდება, განმარტოვებული საზოგადოებიდან და საერთოდ გარემოს მიმართ სხვა დამოკიდებულება აქვს. იცით რა შეესაქმე? აი ამ ყველაფერს როდესაც შეამჩნევს მშობელი, რა თქმა უნდა უკვე მან უნდა მიმართოს დახმარებით უნდა მიმართოს, რა თქმა უნდა ფსიქოლოგს უნდა მიმართოს აუცილებლად. ეხლა რა არის კიდევ? იცით რა არის საქმე? სკოლასთან დამოკიდებულებაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. აუცილებლად უნდა დათრენინგდნენ სკოლის მუშაკები. რა თქმა უნდა მშობელიც. და მე ფსიქოლოგი ვარ თვითონ და ერთი ფსიქოლოგი და ისიც არა სპეციალისტი ხშირ შემთხვევაში სკოლაში და თუნდაც სპეციალისტი იყოს აბსოლუტურად ვერაფერს ვერ გააკეთებს. აი შეიძლება 500 ბავშვის ფსიქოლოგი ერთი ადამიანი იყოს. ეს ყოველად დაუშვებელია. მე მაგალითად არა ვიტყოდი რომ სხვადასხვა დარგის ფსიქოლოგმა იმუშაოს სკოლაში. აუცილებელია ეს. და იცით ეს რამხელა შეღავათია და ამავდროულად მინდა იყოს რელიგიის საათები, სადაც სასულიერო პირები იქნებათ კონტაქტი ამ ბავშვებთან. თქვენი აზრიც მოვისმენთ, უნდა ისწავლებოდეს თუ არა რელიგია სკოლაში. მე ვსწავლობდი მაგალითად რელიგიას. და აქ არ შეიძლება არანაირი იმის მაგალითის მოყვანა, რომ სხვა კონფესიების წარმომადგენლები ან დენომინაციის წევრები არიან, იმიტომ რომ ეს ქვეყანა მართლმადიდებლური ქვეყანაა, პროცენტულად დიდია. ეს ქვეყანა ამ ქვეყნის ტრადიციაში, ცხოვრების წესში დიდი როლი აქვს მართლმადიდებლურ წესებს, ცხოვრების წესს, კონსტიტუციურ შეთანხმებაში წერია, რომ ისტორიულ როლს აღიარებს, ესა თქმა უნდა ძალიან წირად არის, მაგრამ ესეც ძალიან მნიშვნელოვანი რამეა დაფიქსირებული. ამიტომ თუნდაც მუსლიმი იყოს
იუდეველი ან რომის კათოლიკე ის უნდა სწავლობდეს, იცოდეს, იმიტომ რომ იცოდე ეს არნიშნავს გწამდეს. ჩვენ მაგალითად სასულიერო სემინარი აკადემიაში ვისწავლია და ასწავლიან კვლავ ისლამს, იუდეველობას, ინდუიზმს ასწავლიან საკმაოდ სიღრმისეულად, მაგრამ არავინ იქიდან არ ხდება ინდუისტი, ინდუელი. ამიტომ მან უნდა იქ არ შეიძლება ლოცვით იწყებოდეს გაკვეთილი, იმიტომ რომ ეს სხვა კონფესიის წარმომადგენლები შეიძლება იყვნენ, მაგრამ ეს თუნდაც ნებაყოფლობით დონეზე მაინც უნდა იყოს. დიდი მადლობა ბავშვების საზრით მოვისმინოთ. რელიგიის წარმომადგენლები არ შეიქმნენ კონფლიქტურ სიტუაციაში, არ ჩავარდნენ მართლმადიდებლებთან ისეთ რამებს, რომ იცოდნენ რა არის. კი ბატონო, გასაგებია. მე მინდა გავაგრძელო და დავამატო ერთი რამ, რომ მე მინდა რომ ღვთის მიმართ შიდა სიყვარული ქონდეთ ბავშვებს და ეს გარკვეულწილად ბარიერიც იქნება, იცით და ამას ძალიან ვაქცევ ყურადღებას. აღნიშნეთ ახლა რომ მამაოს და ფსიქოლოგის ურთიერთობა ამ შემთხვევაში ძალიან დიდ შედეგს მოგვიტანს და მე ერთი რამ მინდა ვთქვა, ოჯახზე იყო ლაპარაკი და ამას მინდა დაუბრუნდებ და რატომ? ხშირ შემთხვევაში ხა ჩვენ გვაქვს ასეთი ის რომ აი მაგალითად არ აქვს ყურადღება ოჯახიდან ან ოჯახში დაცილებულები არიან მშობლები, არის ეს ეკონომიური და სოციალური ძალიან ცუდი მდგომარეობა ფსიქოლოგიური ოჯახში და ამან განაპირობა ეს ყველაფერი რამ განაპირობა? იცით რა შეასაკმე? ჩვენ მიზეზი უნდა ვეძებოთ. ესია საერთოდ ეს ზნეობრივი დაავადებაა. ეს ზნეობრივი დაავადება და საშინელებაა ეს და წარმოიდგინეთ რომ აი ამ ზნეობრივი დაავადებით არიან უფროსებიც და არის ეს პატარები უკვე იზრდებიან და იცით რა ისინი აძლევენ ამათ მაგალითს. აი წარმოიდგინეთ ასეთი სიტუაცია, ეს არის ძალიან სავალალო მდგომარეობა, მაგრამ მე მაინც ვიტყოდი იმას, რომ ჩვენ ბავშვობიდან მოვდივართ და აი იქიდანვე უნდა ჩაეყაროს ამას საფუძველი და რატომ ახლა? შეიძლება ბავშვი იყოს არაჩვეულებრივი ოჯახის შვილი, კარგი დედმამის შვილი, იყოს ასეთი მდგომარეობითაც, აი რაც აღნიშნეთ ახლა ისეთი მდგომარეობითაც, მაგრამ შეიძლება ქუჩაშიც იზრდებოდეს, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მიდრეკილება გაუჩნდეს იმ კარგი ოჯახის შვილსაც, ამ აკრძალული ხილისადმი. აი ხომ მივხვდით არა? და აი აქ კიდე ვიცით რამდენი რამეა მიზეზი, ძალიან ბევრი რამეა. მე არის ასეთი თეორია, გეშტალტის თეორია ფსიქოლოგიაში. ანუ იცით რა არის გეშტალტი? ეს არის სიცარიელე, რომელიც წარმოიქმნება მოზარდში, იმ ბავშვობიდან მოდის და რა არის? რატომ? ეს არის თვით შეფასების არის ძალიან დაბალი დონე. არასრულფასოვნების კომპლექსი. ეს უფრო გარდატეხის ასაკში შეიძლება. ეს ასაკია ზუსტად. და ეს არასრულფასოვნების კომპლექსი საიდან გაუჩნდა? უსმენდი ბავშვებს. მე მოხიბლული ვარ მათი ზედი აზროვნებით და აი ცით რა ვიტყოდი რომ აი ის ზუსტად რომ შესაძლება არის რომ არ შეაქეს ის დავალება რომ მისცემს რომელსაც ის ვერ გააკეთებს და არ აინტერესებს იცით რა შეასაქმე მას უკვე გაუჩნდა არასრულფასოვნების კომპლექსი არ შეაქეს ერთგვარი პროტესტი და იქ უკვე გაჩნდა სიცარიელე ზუსტად აი ის გეშტალტი სიცარიელე გაჩნდა. წარმოიდგინეთ ამას კიდევ ემატება ძალიან ბევრი რამე. თან დაყვება სხვათა შორის აი ბავშვობას ინფანტილიზმის ბუნება, მოწყენილობა ამ დროს. ხომ გამიგეთ, ყველა ხომ ერთნაირი არ არის. ინდივიდი ყველა სხვადასხვანაირია და წარმოიდგინეთ აი ეს სიცარიელე როგორ იმატებს და აბა ვინ შეავსოს სიცარიელე. ეხლა ხომ უნდა უშველოთ ჩვენ იმას რაღაც, ხო იმ მოზარდს არა? მაგრამ როგორც თანდათანობით მოხდა ეს სიცარიელე და თანდათანობით გაიზარდა, ასე თანდათანობით უნდა მოხდეს უკვე მისი შევსება. აი ესაა ზუსტად ყველაზე რთული საქმე. დიდი მადლობა და მაყურებლის კითხვა არ მინდა უპასუხოთ დავტოვოთ, უნდა ისწავლებოდეს თუ არა რელიგია სკოლებში და რა შედეგი მოგცათ იმან რომ აღარ ისწავლება დაუშვათ. ანუ ჯერ მინდა რომ ორ საკითხს შევეხო, რაზეც ქალბატონმა ისაუბრა, იმიტომ რომ ცოტა სხვანაირად მომხვდა ყურში ის სიტყვები რომ მშობელმა უნდა გააკონტროლოს მოზარდი, ოღონდ ისე რომ მოზარდი ამის საქმის ყურში არ იყოს. ანუ ვერ უნდა უხდებოდე. ანუ ილახება მოზარდის უფლებები შემოსავლები. თუ შეამჩნია მან ეს ბავშვი, აუცილებლად აი ამ დროს უნდა მოხდეს ეს აუცილებლად. აქ საუბარი იყო ნარკოტიკზე ეს თვალყიშა. ზუსტად მაგაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, ანუ შეიძლება და ისე ნდობაზე მივდივარ და იმ სიტუაციაზე რაც ოჯახში არის,
ძალიან ჩვეულებრივად დაჯდეს დედა ჩემი ან მამა ჩემი და მითხრას რომ მოდი შენ ესე არ გააკეთო კი არა მითხრას რომ აი ეს ასე ხდება ეს ასე ხდება და შენ მე ვიცი რომ შენ იცი ან რაღაც მსგავსი ანუ მამა ჩემს ან დედა ჩემს ხო ჩემთან გამომუშავებული საკუთარი ინდივიდუალური ტაქტიკა აქვს არა ის რომ ვერ ხვდებოდე მე რომ ვერ ხვდებოდე და ერთი წელი გავიდეს და გავიგო რომ ჩემ მშობლები ჩემ ნებართვის გარეშე გააკონტროლეს პირადი სივრცე აქ მაკონტროლებენ ზემდგომად ჩემც ასე ჩანს ყოველ შემთხვევაში ანუ მე ხო ყველა ხო ერთნაირი არ არის მე ასე აღვიქვამ და ყველა შეიძლება სხვადასხვანაირად აღიქვამს ჩემთვის ეს არის პირველ რიგში თავმოყარეობის შელახვა ის რომ დედა ჩემი ან მამა ჩემი მე არ მენდობა და ანუ ამითი მე ამასთან ერთად მიჩნდება ორმაგი პროტესტი ჩემ მშობლების მიმართაც გამიჩნდება ამის მერე პროტესტი. მშობლებთან ურთიერთობა დამეძაბება, ოჯახში არეულობა იქნება და კანაფზე მეტად ზარალის მომტანი იქნება. ზუსტად ეს დაკვირვება არ ვლაპარაკობ, იმას დაკვირვება კონტროლი არ არის. აი ზუსტად ყურადღება მიაქციონო, კონტროლი არ გამოგეძამდა. კონტროლი არ არის. იცით რა შეა საქმე? მე ამავდროულად ვახსენე დატრენინგება. ამ ყველაფერს აქვს თავისი წესი, ისეთი წესი. იცით რა შეიძლება თუ მას ეს არ შეუძლია, მე ვთქვი, რომ აუცილებლად მიმართოს ბოდიშს გიხდით რომ გაწყვეტიათ, თუმცა მაყურებელი გველოდება და არ მინდა რომ ვალოდინოთ საღამო მშვიდობისა თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ და შეჭეკითხა. ფსიქოლოგისგან მაინტერესებს, როგორ უნდა მოიქცეს მშობელი იმ შემთხვევაში, როცა უკვე აღმოაჩენს, რომ მისი შვილი მოიხმარს ნარკოტიკებს. დიდი მადლობა რომ დაგვიკავშირდით. დიახ. როგორ უნდა მოიქცეს? არავითარ შემთხვევაში არ არის იქ საჭირო ძალიან ბევრი საუბარი, დარიგებები. მე შეიძლება გაუჩნდეს უბრალოდ პროტესტი და აგრესია საერთოდ ნარკომანების მიმართაც. არ გვინდა, იცით რა არის ძალიან ბევრი ამის უნდა გაუწიოთ ანგარიში ამ შემთხვევაში. არ არის საჭირო. ისე ვამბობ, რომ სპეციალისტი მართოს ამ შემთხვევაში, მაგრამ უბედურება ის არის, რომ მე ვახსენებ ახლა სკოლაში სხვადასხვა დარგის ფსიქოლოგები უნდა არსებობდნენ და ამ დროს უკვე სპეციალისტები აქ უკვე ანუ უნდა ჩაერთოს სპეციალისტი და მშობელმა არ უნდა დააგვიანოს. ეს არის რჩევა, რომელსაც აძლევს თქვენ. არ უნდა დააგვიანოს სპეციალისტი. მარიხუანასთან დაკავშირებით რა ინფორმაციას ფლობთ? ამ საკითხზე ვისაუბროთ, შემდეგ რამდენიმე კითხვას დაანონსებული იყო და აუცილებლად მინდა აზარტულ თამაშებზე ვისაუბროთ და დრო იწურება გადაცემის ქრონომეტრაჟი უნდა დავასრულოთ გადაცემა და ძალიან ცოტა დრო. რელიგია ფსიქოლოგიის დამოკიდებულებაზე შეიძლება ფსიქოლოგს ჩემთან ურთიერთობა გაუჭირდეს იმის გამო, რომ ჩემთვის შეიძლება რელიგია არ წარმოადგენდეს ავტორიტეტს და ასე ანუ ძალიან უნდა ისწავლებოდეს თუ არა კონკრეტულად რომ იპასუხო, უნდა ისწავლებოდეს, იმიტომ რომ რელიგია არის ანუ რაც მეტი ისწავლება რელიგია არ მაქვს ქრისტიანობას ძალიან ბევრია რაც კი რელიგია არსებობს შეიძლება ისწავლოთ ყველაფერი უნდა ისწავლოთ გუჯასაც კითხოთ უნდა ისწავლებოდეს თუ არა რელიგია სკოლებში ნუ მამა მოწყარმა ახსენა რომ რელიგიის სწავლა უნდა იყოს ნებაყოფლობითი, რასაც მე აბსოლუტურად ვეთანხმები და ნუ ჩემთან ტოლებით ვისაც სურვილი აქვს ეცნობოდეს რელიგიას დარწმუნ, ანუ იცნობდეს რელიგიას დარწმუნ, ისინი ეკლესიაში სტადიან მოწყობებით ყავთ და ახსენებს ცაბარი. მათ აქვთ ეს ინფორმაცია, რომელიც მათ სურთ რომ გქონდეთ. შესაბამისად მე აუცილებლობას ვერ ხედავ რომ სკოლაში ვასწავლოთ მაინც და მაინც ანუ როცა ინტერნეტი გვაქვს, წიგნები გვაქვს, იგივე ეკლესიები გვაქვს, ანუ სხვა ალტერნატიული ინფორმაციის წყაროები გვაქვს და ჩემი აზრით, ვისაც სურს რომ ეს ნამდვილად ესმოდეს, აუცილებლად შეძლებს ამ ინფორმაციის მიღებას. ნუ მე ვერ ხედავ აუცილებლობას სკოლაში ვასწავლოთ. მოკლედ სალომე და აზარტულ თამაშებზე გკითხავთ. მოკლედ ჩავერთვები ამ თემასთან დაკავშირებით. ჩემი აზრით აუცილებლად უნდა ისწავლებოდეს რელიგია სკოლაში, იმიტომ რომ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, ერთ-ერთი უდიდესი შენაძენია რელიგია როგორც საგანი, რაც სკოლიდან დამამახსოვრდება ის გამორჩეული მომენტები, ერთ-ერთი იქნება აუცილებლად რელიგია, იმიტომ რომ ჩვენ მარტო ესე არ ვსწავლობდით რელიგიას, რომ რაღაც პარაგრაფს მოგცემდნენ და ეს უნდა ჩაგვებარებინა, იმიტომ რომ
რომ ჩვენთვის ამას უფრო საინტერესო ხასიათი ჰქონდა, ალბათ გეცოდინებათ მამა იაკოვს მიმართავ. აკვერო კითხობა, არის ნელ-ნელა დასასრულისკენ წავიდეთ აზარტულ თამაშებთან დაკავშირებით, დაინტერესებულთან ხარ თუ არა აი ამაზე დავასრულებ და ნარკოტიკებზე და აზარტულ თამაშებზე შევაჯამებ უცებ კომენტარს. კონკურსიც ჰქონდა, ჩვენ ვსწავლობთ ბიბლიას, ესე ერქვა. მე პირადად ორჯერ ვიღებდი მონაწილეობას ამაში. ძალიან კარგი, ესე ვთქვათ, კოლექტიური პროცესი იყო და ბევრი ახალი რაღაც გავიგე და ის რეალობა, ის ჩარჩო, რომელშიც მე რელიგიას ვხედავდი, ბევრად უფრო ღრმად და კარგად დავინახე და ძალიან დიდი მადლობელი ვარ ჩვენი მასწავლებლის 22 სკოლის მაია მაშნიაშვილის, რომელმაც ძალიან კარგად მოგვაწოდა ეს საგანი. რაც შეეხება ნარკოტიკებს და აზარტულ თამაშებს და ზოგადად რაღაცებზე დამოკიდებულებას, ჩემი აზრით ამ დამოკიდებულებას თანამედროვე ცხოვრებაში იწვევს გულგრილობა. და ამაში გულისხმობ აპათიას ზოგადად ცხოვრების მიმართ. თუ ჩემთვის ცხოვრებაში არაფერი არ ხდება საინტერესო და მე ვცხოვრობ ისეთ რეალობაში, ანუ ცოტა უკან უნდა დავიხიოთ და დიდ სურათს შევხედოთ, მე თუ ვცხოვრობ ისეთ რეალობაში, სადაც ჩემთვის არაფერია საინტერესო, როგორც ადამიანს არ მაქვს დანიშნულება, არ მაქვს მიზანი, თუნდაც სულიერი ცხოვრების, თუნდაც დაინტერესებულ ხარ თუ არა აი ამ ონლაინ თამაშებით? მე პირადად არ დავინტერესებულ ვარ ამ თამაშებით და ზუსტად მაგაზე მაქვს საუბარი. გადაცემის დაწყებამდე რომელიღაცა მითხრა რომ დაინტერესებულა ონლაინ თამაშებით. კი ბატონო, დავასრულებ ჩემს და მიცემ საშუალებას რომ გააკეთოს ამაზე კომენტარი. მოძღვარ შევაფასებინოთ და დავასრულოთ თორედ რა შევაყენებთ. ზუსტად ამ გულგრილობიდან გამომდინარე, როდესაც მათ ცხოვრებისეული ინტერესი არ აქვს და რაღაც მიზანი, რომლისკენაც ყოველდღიურად ცოტ-ცოტაობით მაინც უნდა ისწრაფოდნენ, გაურბიან ამ რეალობას თუნდაც იმ ნარკოტიკებით და ილუზიაში ცხოვრობენ, თუნდაც იმ აზარტული თამაშებით და იმ ხიბლში არიან რომ დაინახონ მათი თითქოს ნავარაუდები რიცხვი გამართლდება თუ არა რაღაც ფსონის ხარჯზე და მთლიანობაში მე ვფიქრობ რომ მშობლებმაც, სკოლამაც უნდა მოახდინონ ახალგაზრდებისთვის ამ ღირებულებების ჩანერგვა და დაანახონ მიზანი, როცა შენ გაიზრდები, დაამთავრებ სკოლას და იქნები სტუდენტი და ამ უნივერსიტეტსაც დაამთავრებ, საბოლოო ჯამში ვინ იქნები? რა არის შენი მიზანი, როგორც ადამიანის, როგორც პროფესიონალის, როგორც სულიერი არსების და როდესაც დაინახავენ ამ მიზანს, მე ვფიქრობ რომ ან თქვენ როგორ ფიქრობთ, ნარკომანმაც ძალიან კარგად იცის რომ ნარკოტიკი არის ცუდი, აზარტულმა მოთამაშემაც ძალიან კარგად იცის რომ ეს არის ძალიან ცუდი და ჩვენ თუ უბრალოდ აქ ამაზე ვისაუბრებთ, გამოგვივა იგივე რომ ხე მოვჭრათ, ფურცელი დავამზადოთ და ზედ დავაწეროთ ნუ მოჭრით ხეებს. ეს იქნება აბსურდი, ასე რომ ჩვენ ჯერ იმ პრობლემას უნდა შევხედოთ და იმ პრობლემას როცა მოაგვარებთ, ეს შედეგის თავისთავად აღარ იარსებებს. მადლობა. შევაჯამებ თუ შეიძლება. რელიგიაზე მინდა ვთქვა, რომ გარდა ტეხის ასაკში ძალიან ბევრი მოსწავლე, ძალიან ბევრი ბავშვი ათეიზმსა და თეიზმს შორის იჭედება, ასე ვთქვა და უმეტეს შემთხვევაში აგნოსციტიზმს მივსდევენ, ეს ფილოსოფიური მოძღვრება, როდესაც არც ერთ სარემხრობი და ნეიტრალურ პოზიციას იჭერ. მე ვსწავლობდი რელიგიას სკოლაში და დავეთანხმები სერგის, რომ რელიგიამ ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ჩემს ჩამოყალიბებაში. მე არ მქონდა მარტო გაკვეთილი მოსაყოლი რელიგიაში, ვიყავი ჩვენ ვსწავლობთ ბიბლიის მონაწილეც და ამ კონკურსმა კიდევ უფრო სხვაგვარად აღმაქმევინა ბევრი რამ. რამდენიმე წლის განმავლობაში ვსწავლობდი რელიგიას და ჩვენ ვარჩევდით და უფრო მეტად ინტელექტუალურად ჩამომაყალიბა მე ამ საგანმა, ვიდრე ის რომ ვიცი რა მოხდა თქვა რა შინაარსია ძველი აღთქმა, ახალი აღთქმა და ასე შემდეგ. დამოკიდებულებებს რაც შეეხება, დამოკიდებულებები დავეთანხმები სერგის, რომ არა აქტიური ცხოვრების შემდეგ უკვე რაღაცაზე დამოკიდებულებები ხდებიან, რაღაც ისეთზე, რაც მათ რეალობისგან თავს აარიდებინებთ, ასე ვთქვათ და ისინი პოულობენ რაღაც უფრო მნიშვნელოვანს ხედავენ ამ აზარტულ თამაშებში, იმიტომ რომ შესაძლოა თუ არიან სკოლაში ადამიანები, რომლებიც იცი რომ მოიხმარენ მოზარდების ძალიან დიდი ნაწილი არის დამოკიდებული სხვადასხვა რამზე. სკოლაში არ ვიცი არ ქონიათ მსგავსი. მადლობა მამა იაკობ თქვენთან მინდა ბოლო კითხვა დავსვა დაანონსებული იყო უბრალოდ აზარტული თამაშები და ბოლო კითხვას თქვენ დაგისვამთ და თქვენგან მოვისმენთ სხვათა შორის როცა ვეცნობოდი ინტერნეტში ამ საკითხებს ვერ წარმოვიდგენდი რომ აზარტომანია არის იმდენად სერიოზული დაავადება რომ ამას მკურნალობენ მედიკამენტოზურად და სხვათა შორის ანუ კლინიკაში აი ესეთ დონეზე ხდება ამ დაავადების განკურნება მე მაინტერესებს და სხვა
შორის 16% საქართველოში ჩართულია ონლაინ თამაშებში და მათი ასაკი იწყება 12 წლიდან. ბიბლიაში აზარტულ თამაშებზე არაფერია ნათქვამი და მე მაინტერესებს საიდან ჩნდება აზარტის ვნება ადამიანში და როგორ უნდა დაძლიოს ეს მოზარდმა. ბიბლიაში არის ეს ნათქვამი, როგორც ვისაც უყვარს სიცრუე, იმას თავის სულის ძულს და კიდევ ანუ ხარბ ადამიანებს თვითონ ადამიანი გარკვეულწილად მოთამაშე არსება. ანუ კონკრეტულად აზარტი რთული თამაშებები გულისხმობს საშინელი ფორმები და ყოველად მიუღებელი რაც არის ონლაინ კაზინოებში ფულიზდება და იქ ჩაჭედვა და მერე წაგებული ფულის ამოღების სურვილი სისტემის მოგება მსრუ სისტემის მის მოედანზე და ადამიანი ზანიშლება და ოჯახები ინგრევა და ვიცით რომ ფულის თემა არის ხშირად ხდება ვალების აღების თემა თვითმკვლელობის მიზეზი და მან უნდა ვთქვათ რომ ასეთმა პიროვნებებმა ერთ-ერთი ასეთ შევა წესებიც უნდა დაივიწყო იმ თამაშის მისამართი წესი როგორ ხდება იმიტომ რომ ყალიბდება როგორც მოთამაშე და ცხოვრებაში წარუმატებელი პიროვნება ასეთი რამე ხდება და რთულია ამ დაავადების განკურნება და ალბათ ადრეულ ასაკში უნდა ხდებოდეს თუ არა პრევენცია მოუგებს იმას ის იქ თამაშობს თავისი წესები და პროგრამა ისე დაწერილი რომელიც მოგებას მხოლოდ მაშინ იძლევა როცა თავის პატრონს დიდ მოგებას მისცემს რეკლამა ხდება შემდეგ უნდა იცოდეს რელიგიურად რომ ეს ფული სისხლის ფულია ბევრი ოჯახის ცრემლის ფულია შესაძლოა ეს გამოიწვიოს სულიერი განათლების ნაკლებობა ამ აზარტულ თამაშებში ჩართულობა მოზარდების ერთ-ერთი ესეც არის იმიტომ რომ ეს ჯერ ერთი ნამდვილად პიროვნებად ამოვარდა ცხოვრების წესიდან სიცარიელეს ცდილობს შეავსოს ამით და იქ რაღაცას იმედოვნებს რომ იქ მიაღწევს რამეს მეორე არის თვითონ ონლაინ თამაშები ისეთი აი გასართობი თამაშები რომლებიც რაღაც კუთხით ტრენაჟორს გავან აი მანქანის ტარება მებრძოლის რაღაც გავლა ამ შემთხვევაში ჩვენ ბავშვები მოდიან ახსარებაში ამბობენ ამასაც ხოლმე ახალგაზრდებით მაგრამ ჩვენ ვაქცევთ ყურადღებას რომ ესე საერთოდ კი არ ავლაგმოთ ეს მეთ გავაკონტროლოთ მაგრამ GTA ისეთი ვარიანტი GTA-ს როცა ადამიანი ყაჩაღის როლს თამაშობს და ვიღაცას იქ მანქანას ართმევს ვირტუალურ სამყაროში ცემს და დანაშაულს ჩადის ეს მიუღებელია იმიტომ რომ იქიდან მე რეალობაში ერთი ნაბიჯია მაგრამ ისეთი როგორც რაღაც გარკვეულ სხვა თამაშები სადაც არ არის ესეთი ძალადობა სადაც ზოგი ინტელექტუალური თამაშია ის შეიძლება გარკვეულ საზღვრებში და ისიც მხოლოდ იმის შემდეგ რაც ნამეცადინები გაქვს რაც ვალდებულობა შესრულებული გაქვს მე ცოტა უნდა განიმხტოს რაღაც დასრული ადამიანი შეიძლება ტელევიზორს შეხედოს სერიალს იმასაც გააჩნია როგორც სერიალს რა თქმა უნდა აი წიგნის კითხვა წიგნის გააჩნია რას უყურებ ნახატიც გააჩნია ზოგიერთი ავტორი ისეთ თავის დემონურ სამყაროს დებს იმ წიგში და იმ ნახატში და ეს ყურებ ბავშვს და ახალგაზრდას გამოუშავოთ გემოვნება რომ შეეძლოს ბავშვობიდანვე გაარჩიოს ჯირკვალი და კარგი ერთმანეთისგან თამაშთან მიმართებით ესეა ონლაინ თამაშები კატეგორიულად მიუღებელია რაც შეეხება ისეთი თამაშები რომლებიც აი გასართობი თამაშები საზღვრებში და იმის შემდეგ რაც ნამეცადინებია ამას დასაწყისში მშობელი აძლევს ამ კურსს ასე ვთქვათ აი სცენარეს რო სარს ჩაუყენებენ ხოლმე ესეა და მე თვითონ სცენარი იზრდება და უბრალოდ დასულ სცენარეს არ შეიძლება ეს დაუყენო განსაზღვრები მან უკვე ანუ ადრეულ ასაკში უნდა კონტროლდებოდეს ეს მშობლის მიერ ესწავლებოდეს კი ბატონო გასაგებია და დობის იმით ბავშვი ითვისებს ამ თვისებას იმოჩეს და მე იზრდება და თამაშიც იცის და მუშაობაც და ყველაფერი. თავის საზღვრებში ყველაფერი. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ იყავით დღეს ჩვენთან სტუდიაში. ღია ეთერი დღეს ამით დასრულებულია. შევხვდებით ხუთშაბათს ტრადიციულ დროს ამ სტუდიაში. ნახვამდის.